მოგესალმებით ყველას. მორიგი ორშაბათი არა. კვირის დასაწყისი ადრე ერთ შაბათი იყო კვირა. ანეგრა ორი შაბათი. Ну, акет ჩვენთან დასვენების დღეს, მადლიერების დღეს აღნიშნავენ და რა ვიცი მადლი ვინც მოგცემას არავინ არის რომ საქი შეათი არის ვინც ზუსტად იცოდეს ეს და უფრო სოციალური და რაღაც დასვენების დღე უფრო არის გამოცხადებული ეს და ეს არის არ ახსოვს ეს საიდან დაარსდა ეგა ვინ დაარსა ეს თუ დაარსდა თუ ვინ აღნიშნა პირველად ხო მადლიერება მადლი ვის უნდა ვიმადლიერებოდეთ ვის დაუმსახურებლად ეს მოგვანიჭა ხო ხსნა გადარჩენა იესოს სახეს უკავშირდება მაგრამ დროთა ვითარებაში ეს ისე შეიცვალა რომ სოციალური დანიშნულება მიეცა ამას და ხალხი ისვენებს დამსახურებლად მაგრამ ყველა არა მაინც მუშაობს ძალიან ბევრი ნუ მთავრობა რა თქმა უნდა თვითონ ისე ადგენს ამ დღესასწაულებს რომ მეტი დასვენები მათ ერგოთ. ხოლა თქვენ სივრცეში ეს უფრო დაძაბული სიტუაცია არის, ორი კვირა დარჩა, არც კი უკვე 13 დღე. და უფრო მიდის ეს საჩენო წინა კამპანიები. ბუნებრივია დიდ მოლოდინში არის მოსახლეობის ის უმრავლესი რაოდენობა, რომელიც განხებული არის არსებული მთავრობით და ელოდება თქვათ ცვლილებებს სოციალური გაგებით. მაგრამ არაფერი არ შეიძლება უბრალო ხალხისთვის. თორე არავინ არ არის მოწოდებული რომ მოსახლეობის ცხოვრება გაუმჯობესდეს ეს არ ამარტო თქვენთან არამედ დასავლეთშიც კი სხვა ქვეყნებში თქვათ უფრო განვითარებულ ცივილიზებულ სახელმწიფოებში არ არის აქცენტი ამაზე რა მთელი რიგი მიზეზების გამო. თორე ადამიანი არ არის ღმერთი და არც ადამიანთა ერთობლი არც პარლამენტი არ არის ოლიმპოს მთა სადაც ზევსი თავის რაღაც აღმერთების საკრებულოში წყვეტენ საკითხებს, როგორ რაღაც გააუმჯობესონ თქვათ ხალხი, ხო? აი ეს ანტიკური სამყაროს მითოლოგიაში ოლიმპოს მთაზე წარმოდგენა ჰქონდათ, რომ ღმერთები არიან და იქ ჩამოთვლილი არის, ხო? ვინ როგორ თეოგონია ამას მოგვითხრობს, ხო? ჰესიოდეს შრომა იგულისხმება, რომ ჩვენამდე მოღწეულია და გაფანტული არის მითოლოგიური წარმოდგენები სხვადასხვა პოეტების ნაწარმოებში, ჰომეროსიდან დაწყებული, ვიდრე თქვა მეორე ანტიკურ სამყაროშიც გადმოდის, შუა საუკუნეებშიც გადმოდის. ასე რომ თავრობა, როცა ადგილს იკავებს თავი, თავარი, თავრობა, ხო, ნუ ქართულში უფრო ეს არის, ხო, თავი, თავარი გამოიხა ისეთი ადგილი, სადაც შემაღლებულია თქვა და თავი არის მოსახლეობის თავი, წარმართავს მოსახლეობის ხელებს, ფეხებს და ასე შემდეგ. შეიძლება ასეთი გაგებაც შევიტანოთ, რა თქმა უნდა, ეს ამ მხატვრულ მეტაფორულ იმას უფრო წარმოაჩენს ჩემ საუბარში ახლა და არა ფაქტობრივად. თუმცა ეტიმოლოგიურად შეიძლება ესეც განმარტოთ ბიბლიაზე დაყრდნობით, სადაც ბიბლიაში სამყარო შემქმნელი ღმერთი არის და ღმერთი აწესებს კანონებს, თუ როგორ ვიცხოვროთ ამ დედამიწაზე, ის არის მთავრობა, მთავარი ის არის. ხო, მაგრამ ეს შეიცვალა მას მერ, როცა ავრობის ადგილი, მთავარის ადგილი ქმნილებამ მოინდომა დაეკავებინა მოწინააღმდეგის მეშვეობით და შეაცდინა. აი მას მერე წავიდა ეს ინდივიდუალურად ოჯახის თავკაცი, თქვა ცოდვილ გარემოში, თქვა თანქალი ან კაცია და ეს ბრძოლა მიდის. თუ იმ მითითებით არ შეასრულებ ამას ღმერთის მითითება როქვია, მაშინ ვინ ვის დაამარცხებს და ვინ დაიქვემდებარებს, ის არის უკვე მთავარი. ამ გზას გაყვა კაცობრიობა და მერე რო გამრავლდა ადამიანები, ქაოსი რომ არ ყოფილიყო, შემუშავდა გარკვეული მოსაზრება, რომ აი ამ მრავალრიცხოვან მოსახლეობას მართავდეს გარკვეული ჯგუფის ადამიანები და ამაც დაერქვა მთავრობა. ხო, ჯერ იყო რაღაც ერთი გვარის, შემდეგ ეს ასე იარა ამბავმა ვიდრე დღემდე და იცვლებოდა სახელმწიფოს მართვის ფორმები. ინდივიდუალური, მერე
ენეტიკური თუ წარმომავლობითი და მე რაღაცები თომ ხალხით არჩეული მთავრობა. დღეს ვარ ჩვენ ისეთ მდგომარეობაში, რომ თითქოს ჩვენ ადამიანები ჩვენ თავებს, ჩვენ ხელებისა და ფეხებისა და სხეულის სამართავად ტვინის ამა ვირჩევთ მთავრობას თავს და დავსვამთ იმ პარლამენტში, რომელიც მე შევადარე ოლიმპოს მთას და მართლაც ეგრეა, ძალიან ბევრი ადამიანისთვის პარლამენტი მიუღწეველია და თითქოს რაღაც სიამაღლებული გარემოდან გველაპარაკებიან ადამიანები და შეგვაჭიტინებენ ჩვენ ტელევიზიის მეშვეობით და მათთან ურთიერთობა ჩვენ არამხოლოდ და ზეკაცის შინაარსით შემოსილები გვესაუბრებიან. Ну, ეს მოცემულობაა მსოფლიოში, კიდე არ გინდა თასი. ამიტომ ადამიანები მუდმივად უკმაყოფილონი არიან იმ პოლიტიკური ოლიმპოს მთისა, რომელსაც პარლამენტი ქვია და ყოველ არჩევნებს ელოდებიან. და ასეთი იმედებით, რომ აი ახლა მთავრობას ღმერთებს გადმოყრით და სხვა ღმერთებს დავნიშნავ თუ ჩვენ არ შევედით იქ და ზოგზოგიაც უჩდება ესეთი მოსაზრება, რომ მოდი მე ხომ არ დამეკავებინ ერთ-ერთი ვთქვათ ადგილი და ერთ-ერთი მეც ხომ არ ყოფილიყავი ღმერთად და ასე შეიქმნა პარტიები და განსაკუთრებით საქართველოს ამით რაღაც უფრო გამოჩენილი ქვეყანა, რომ უამრავი პარტიები არის. ხო, ნუ რეგისტრაციაში არ არის პარლამენტში შესასრულებლად გამზადებული 232 და 13 პარტია, მაგრამ გატარებული აღრიცხვაზე არის 233-მდე, სხვადასხვა მონაცემებით ცოტა მეტიც არის, მაგრამ არ ამიტომ ფანტაზიები შევჩერდები ამ ციფრზე, მართლაც ესეა. და მე აქედან შეერჩევა არჩევნების წინ რამოდენიმე პარტია და რიცხვი არის ყოველთვის ძალიან დამაფიქრებელი, აი 30, 60, 27, ხო 27, მაგრამ 27 პარტიაში არის შემავალი ისეთი პარტიები, რომ დავშალოთ, მივიღებთ თითქმის 100 პარტიას გაერთიანებული, გამსხველებული სხვადასხვა პარტიები შენაკავ და კოალიცია დაარქვეს ამას. პარტიებით შემოდიან და პროპორციული არჩევნები, ну ამერიკაში პროპორციული არჩევნები არ არის, მაჟორიტარულია, ცოტა განსხვავებული არის. და ეს უფრო სწორი არის, ვიდრე რაც ხდება ხო დღეს საქართველოს ექსპერიმენტებს რო ატარებენ, ხო? ასა პარტიული სიები არის, ჭეჭვა, გლეჭვა, წარმოდგენილი რა სიები და ახლა მინც გადალახავს იმ ბარიერებს. და აქ არ არის ამერიკაში დასავლეთში ბარიერების გადალახვა და ასა გაუგებრობები რა. შემუშავებული აზრი, თქვა ამერიკის მაგალითზე არის სახელმწიფოში მთელი ისტორიის მანძილზე 2-2 ხალხის თქვა გამომხატველი ნაწილი პარტია, მთელი ამერიკის შეერთებული შტატების ცნობიერება და ორი ნაწილი ამისა ამ მთელისა, რომლებიც რადიკალურად კი არ უნდა დაუპირისპირდნენ ერთმანეთს. არამედ გარკვეული რაღაც შესწორებები თუნდა იმუშაონ და ამ პარტიას ნაწილს იმ მთელისას შტატების ცნობიერება რა ქვია და ერქვა პირობითად რესპუბლიკელები და დემოკრატები. ერთი ლათინური ტერმინი, მეორე ბერძნული. დემოკრატია ვიცით ეტიმოლოგიურად ხალხის მართლობას ნიშნავს, ძალაუფლება ხალხისა. ლათინური რესპუბლიკელები, ხალხის ხალხთა საშორისო, თუმცა ეს ლათინური და ბერძნული სიტყვები არის. ერთი ლათინური ტერმინი წარმოდგა რესპუბლიკური პარტია, მეორე ბერძნული ტერმინით. აი ახლა რა არის რა. ხო, ლათინური ტერმინით არის რესპუბლიკელები და ტრამპი ყრისკენს პრეზიდენტად. ბერძნული ტერმინით დემოკრატები, ქალბატონი აგერ კამალა ჰარის. ხო არის უცნაური ისე. რაფელი არის ცვლილება ეს. და აქაც რა თქმა უნდა მოსახლეობა დიდი მედებს აყარებენ. ცვლილებებზე, რომ გაუმჯობესდეს მათი სოციალურ-ეკონომიკური ცხოვრება, ხო? მაგრამ არ მოხდება ეს სრული იმით. იცით რატომ? ადამიანები ჯერ ერთი არიან არა რაღაც ესეთი მატერიიდან და ევოლუციის თეორიით შექმნილი, არამედ მათ აქვთ უფალი, ღმერთი, რომელიც რაღაც ისე წარმოდგება ყველა ადამიანის ცნობიერებაში. იმის დამიხედვით, როგორი შეხედულება აქვს და ყველას თავისი წარმოდგენა აქვს ღმერთზე და ღმერთის მიერ დადებული თავისი ავტოპორტრეტი ბიბლიის სახით, ეს ინტერპრეტირებულია სხვადასხვა ეკლესიის მიერ და ისე მოგვაწუდიან. და
გამონაკლისებში არიან უმცირესობები, რომელიც იდევნებოდნენ სასტიკად 2000 წლის მანძილზე სხვადასხვა ეპოქაში. გაძლიერებული დევნა იყო იმის დამხრივ სათავეში ვინ მოვიდა და ეხლა შეჩერებულია, იმიტომ რომ ჰუმანიზმმა გაემარჯვა დარვინიზმმა და ეს ჩათვალეს როგორც ავადმყოფების რაღაცა რელიგია და არაფერი საშიშროებას არ წარმოადგენს. მართლაც ქრისტიანობა არ არის ამ ეპოქაში რევოლუციონური რაღაცა განწყობით. Da vinaydan eseni konkurente bir aran yani ne uşuyor sıra pati bir dazdır da rıçmeyiniz tabi süpleba daha cese samak mertebma sakin tüpüm tavrı be bir okuya. O da sakar turu zgamuna klisi rogor ikrem. Da ayra ahet sahil valla ben ki ağrı skoyla mertiye tabi zarmad gen hal meyemez kava getir meyemez kava getir. Çünkü iş öyle tüsukla gamundi sese მახსენების როლში და პარტიის ლიდერები ყოველთვის არიან პირველი ნომრად, რომ თუ ვინცობა გადალახეს დაცემული რაღაც ბარიერი, მაშინ თუ ცოტა თვითონ მოხდებიან ამ იმ ოლიპოს მთაზე პარლამენტი რო ქვია და გაიმუჯობესებენ ცხოვრებას, ისედაც კარგად აქვს ცხოვრება მაგათ. ცხოვრება კი მაგ ტერიტორიაზე ისევ იმ კალაპოტით წავა, რომელშიც მიედინება ინერციულად. Da madgoniyat ro titon martaven kvaqanas. Aseve madgoniyat ro mshvidoba rom ari sakartvelos es magat damsakhureba. Raoden briqni unda iqos adamiani ro titkos mshvidobis anamis mtsarmebeli adamiani iqos. Es ar dasturdeba. Ai im tserelis meshovit, da artseli tserelis meshovit rom saptori gmertia. Ai chven ro biblias utsqdet. Amda vinc amit sargeblobs is gaarqvs. როგორც გლობალურ პრობლემებში გაერკვევა, ასე ინდივიდუალურ პრობლემებშიდაც გაერკვევა. და მას აღარ იქნება მოლოდინი და იმედი იმისა, რომ აი ახლა ეს მოვა, ის მოვა და მეშველება. არ არის არაფერი არის შველება, მოდი თქვა თანდი და ადამიანურ დონეზე არ ადამიანი არ არის იმისათვის გაჩენილი, რომ მიშველოს. ყველაზე კარგი ის არის, რომ ადამიანმა კი არ შველაზე კი არ მომართოს თავისი გონება, ხელი არ შემიშალოს რა. არ დამახჩოს და ჩვენასაც ხედავთ ადამიანები ერთმანეთს ახჩობენ. ეს იქნება დაპირისპირება ურთიერთობაში, აი ვერბალური იქნება. ყველა ცდილობს მწვერვალზე ავიდეს და თვითონ დაეკვემდება რომ სადამე აი დაბალ დონეზეც ეს მაღალ აი სოციალური დაპირისპირება საფეხურზე კი მეზეც კი ეს ჩანს, ბავშვებშიც ეს ჩანს. ბავშვებშიც არის რომ შეხვა დომინაცია, დომინატივი იქნება რომელი ბავშვი თუ დააკვირდებით, ანუ დააკვირდეს ბავშვი საბავშვო ბაღში უფროსი იქ რა ხდება? გარკვეული ჯგუფში რომელღაც ადამიანი იღებს დომინანტის რაღაც გარკვეულ სახეს და ცდილობს ყველა დაიქვემდებაროს. ცხოველთა სამყაროშიც ესეა, ვთქვათ რა, ორი სამი ძაღლი რო შეუშვათ ერთ ადგილზე, იქ აუცილებლად ერთი იქნება დომინანტი და დანარჩენები დაყრიან ფარხმელს. ხო, ასევე ოჯახში ძაღლი რო არის და ერთიანი სამოძრაფეს ოჯახური საქთ ამ ცხოველებს ძაღლებს პატრონმა თუ დომინაციის ადგილი არ დაიკავა, ქაოსი იქნება. და როგორც ცხოველები შეხედავენ, რომ ადამიანი არის დომინანტი, ექვემდებარება ყველა ცხოველი მას ძაღლი. და ამასაც გაგება უნდა და ბევრმა კი არის ეს ურთიერთობა, რასაც მოყვა ის ტრაგედიები, როგებულობ ძაღლმა როგორ შეჭამა ოჯახის წევრი. ხო, ინერციულად რაღაცა წარმოდგენებით რო არიან. Tu dominanti xar şen saxşi saxlis patroni zaqli uqe şen gemorchileba da ararara çeni ojaxis tsevrebs ojaxis tsevri roa bavshvi khali da ragatsa is amerikashi zaqli amas moudis da ar sheçams kho da in da arginat saxemtsipo tsxo arqveuli gagebi didi ojaxi ari uzarmazari ojaxia tavisi teli ai infrastrukturit gamige da ak autsilbat unda iqos dominanti da დომინანტ გაბატონებული დომინაცია, ხო, დომინ და ეს და სიტყვა დომინაციას ფუძე არის ღმერთი. ღმერთია, ღმერთს ნიშნავს ლათინური ტერმინი ალი. ესე იგი გაუფროსება, უფროსი ვინ არის, მთავარი ვინ არის, წამყვანი ვინ არის. ბრძოლა ამისთვის არის და ამის სათავეს საიდან იღებს ეს? აი ჩვენ საღვთო წერილი, აი მესამე დავადების წიგნი. Da ra უწინასწარმეტყველა ღმერთმა მას შემდეგ როცა ადამი და ევა ცდუნებას აყვა სატანიდან შემოსულს და მოინდომეს
ამერც ადგილის დაკავება, რა თქმა უნდა, ეს არ გამოუვიდა სამაგეროდ პრობლემაში აღმოჩნდნენ თვითონ ეს ორი წყვილი. ჩვენ არის თოგორ განვითარდა მათი ურთიერთობა იმ 950 წლის მანძილზე, ამას დიდი მნიშვნელობა არ აქვს ჩვენთვის, მაგრამ ხო ხვდებით დღევანდელი ჩვენი ცხოვრების სახით და ფორმით, რომ როგორი ბრძოლა არის ადამიანებში და სახელმწიფოებს შორის, ვინ იქნება ლიდერი. ასევე სახელმწიფო პლანეტაზე არის ძალიან ბევრი სახელმწიფო, 192 სამეცნიერო სახელმწიფო გაეროს ეგიდის ქვეშ, ხო? ყველა სახელმწიფოს აქვს ამბიცია, რომ ის არის ლიდერი. ბრძოლა მაგითომ არ არის. და აი დღეს პლანეტაზე ხო დომინაციისათვის იბრძვის, ესე იგი ისეთი ქვეყნები, როგორიც არის ამერიკა, რუსეთი, ჩინეთი, ინდოეთი, ბრაზილია, ჯერ იმიტომ, რომ მათ დემოგრაფიული საფრთხე სიმრავლე, მე რაღაც გააჩნიათ, ტექნოლოგია ყველგან შევიდა, ყველას აქვს იარაღი, გაასულ სულ მალე რომ მე-12 ქვეყანა იქნება ირანი თუ მე-11, რომელიც ალბათ ატომურ სახელმწიფოდ გამოცხადება და მე მგონი ეს აუცილებლად მოხდება, მე მგონი კი რა ასე იქნება. ეს კიდე არ გინდათ ეს იქნება. ამას კიდე მერე ვინაიდან ამასაც ეს იქნება. სხვაც ამ გზას დაადგება და ჩვენ მალე მივიღეთ ძალიან ბევრ ქვეყნებს, ვისაც ყველა შესაძლებლობა აქვს, რომ ატომური რაკეტებით მეტნაკლებად ისინი უფრო ერთმანეთის მიმართ ლოიალური იქნებიან. ხლა ხომ მაგიტომ არიან, რომ ერთმანეთს გააფთრებულად არესხმებიან თავზე. უკრაინას რო ქონოდა ხლა ატომური ბომბები, თქვათ რაკეტები, რუსეთი ხო არ შეჭერებულა მის ტერიტორიას. საბჭოთა კავშირის დაშლის დროს ყველაფერი გაიტანა რუსებმა, ხო? კეთილ განწყობილ ქვეყნებს მის მიმართ შეიძლება დაუთმოს, როგორც განათავსა რაკეტები, თუმცა სადავეები თვითონ ჩააქვს ხელში ბელორუსიას. ხო, აი ამიტომ მოვა დრო, რომ ისეთი ქვეყნები, როგორც არის იაპონია, გერმანია ჩამორთმეული აქვს, როგორ ხა ირანს ქონდეს, გერმანიას არ ქონდეს, რატო ვითომ ახლა ირანთან შედარებით გერმანია უფრო ჰუმანური ქვეყანა არის, ლაიცისტური და სოციალური ბადე ისეთი აქვს, რომ თვით ირანელები ეძებენ თავის საფარს გერმანიაში და ამყრუ ირანს რატო უნდა ქონდეს ეს პრივილეგია, რომ დადგას რაკეტები ისეთი ატომური ქობინებით, ხო? ხომ არ არის ეს სამართლიანობა? ასე რომ აგერ სადაც ინდუეთს აქვს, პაკისტანს აქვს უკვე, რა თქმა უნდა გარკვეული შეზღუდული ფორმით, მაგრამ ხო აქვთ. ხო და ამან ხომ მშვიდობა ჩამოგდო პაკისტანსა და ინდუეთს შორის, როცა ორივეს ეს იარაღი აქვს. ხო, ვფიქრობ რომ ეს ასე მოხდება, სხვანაირად სახელმწიფოები ყოველთვის ერთმანეთს გარკვეულად უპირისპირდებიან, ვინ იქნება ლიდერი. და ადრეც ესე იყო, ხო? აი იმპერიების გარკვეული ის რა იყო, თქვათ დანიშნულება, ხო? ახლო-მახლო მეზობელი ქვეყნები დაეპყრონ დაეკისრებინა გადასახადები და სამსახურში ჩაეყენებინა. ხო, ესე იყო, ხო, თავდაპირველად ეგვიპტის, მერე ასურეთის, ბაბილონის, სპარსეთის, მიდია, სპარსეები ერთად ჯერ მიდია, მერე გაერთიანდნენ, მერე საბერძნეთი, მერე რომი და მერე მოდის და მოდის ესე. მერე და მერე ახალი მასში ესპანეთი, 19-18 საუკუნეებში ესპანეთი, ხო, აი დრო იწყება უკვე ევროპული ქვეყნების რომის იმპერიის დაცემის შემდეგ ამ ნანგრევებზე სახელმწიფოების წარმოჩენა და ნაციონალურ ენებზე უკვე ქვეყნები რომ ერთმანეთს ეჯიბრებიან, ხო? ასე რომ ესპანეთსაც ჰქონდა თავის კოლონიები, საფრანგეთს, ბრიტანეთს, პორტუგალიას, მერე ოსმალეთს. აი ეს ისტორია რომ ისე გადარბენით რომ გავიაროთ. და თუ ესენი ფიზიკური რაღაცა ომებით იქმნებოდნენ ქვეყანას, იყო ქვეყნები რომელიც იდეოლოგიით აპირებდნენ, თქვათ შორეულ ქვეყნებში თავის იდეოლოგია შეეტანა და მათ აგენტები ყოლოდა თავის წარმომადგენლები რა. აი როგორ იყო საბჭოთა იდეოლოგია, რომელმაც მთლიანად მთელი დედამიწა თუ არა ნახევარზე მეტი ამ იდეოლოგიამ დაიპყრო და ერთხანს ბატონობდა. მისი ჩანასახები საფრანგეთიდან მოდის, სოციალისტური საფრანგეთია მარქსისტული იდეების აყვანი, გერმანია, საფრანგეთი, უფრო საფრანგეთი როგორც რევოლუციური რაღაცა აყვანი რევოლუციის და ეს გავრცელდა მერე და ლიდერობა მერე ეს ამ იდეისა რუსეთმა ითავა.
და ესენი უკვე აკვირდებოდნენ, მაგრამ რამდენად კარგი იყო ეს და აი ამ ინტერნაციონალური იმპერია, რომ შეეხება ნაციონალურ იმპერიას გიტლერის სახით, რა თქმა უნდა, მსოფლიო გადაიხარა ინტერნაციონალური იდეის სახით და გაერთიანდნენ ამასთან და ფაშიზმი, ნაციონალიზმი დაამარცხეს. ხო და გაიყო ასე სახელმწიფო ორი იმპერია, დასავლური იმპერია და რუსული და მარქსისტული იმპერია. ესე მიდიოდა ცხოვრება, ეჯიბრებოდნენ ერთმანეთს ეკონომიკაში და დასავლური იმპერია ეკონომიკით და ყველა დანარჩენი სხვა შემოქმედებით სახით უსწრებდა საბჭოთა იმპერიას. საბჭოთა იმპერიაში ძირითადად გაატაკებული ქვეყნებიდან იყო აზიის, აფრიკის, სამხრეთ ამერიკის ქვეყნები შეტანილი. იარა ამ იდეებმა და ზოგან გაცვთა, ზოგან გახუნდა და ძალიან ბევრი ჩამოშორდა ნელ-ნელა. ძალით ვერ გააჩერებ და უფრო ამ დასავლური იმპერიას შეუერთა, თუნდაც სამხრეთ ამერიკის ძალიან ბევრი ქვეყნები. მერე თავად ეს კრიზისი საბჭოთა იმპერიის საზღვრებში შევიდა და თავად მესვეურებმა ამ იმპერიისა გარდაქმნა მოახდინეს და ფერი იცვალეს და მოგვევლინენ დასავლურ კაპიტალისტურ ნაირსახეობად, რაც დღეს გრძელდება ყოფილ საბჭოთა იმპერიებში და აი ისევ დაპირისპირება არის უკვე დასავლეთის სოციალისტურ ქვეყნებთან, მხოლოდ არა მარქსისტული კლასიკური გაგებით. და იქიდან გამოყრილი ხალხი საბჭოთა იმპერიიდან მიეშურებიან დასავლეთისგან ცხოვრების რაღაც გასაიოლებლად, თუ შეიძლება თქვას, ან საშოვარს. დაიწყო საუბარი, აი თავრობა, ხო, თავრობა, დაწყებული ოჯახიდან ბავშვები და სახელმწიფოების შორის არის ბრძოლა დომინაციისათვის და რომ ეს თქვათ არ გადაიზარდოს საოცარ არეულობაში, ქვეყნებმა შეიმუშავეს ტექნოლოგიი და სამხედრო მილიტარიზმის ისეთი საშუალებები, როგორც არის იარაღი. და ყველა ესეთი ქვეყნები იარაღდება. და როცა უკვე შეიარაღებულია სახელმწიფო, იმას სიფრთხილით უბდგენიან. ამიტომ ახლა შეტევა იმიტომ კი არ არის ქვეყნის ან ქვეყნის წინაშე იარაღებით ვერაფერს ვერ დააკლებ ვერავის. ხო, ეს ძალიან დაბალი ტონია. ინტელექტუალური არ უფრო ძლიერია და ეკონომიკური. ამიტომ ნახეთ, დასავლეთის წარმომადგენლები, ამერიკა რა გონიათ ახლა ენალება იარაღები, ქვეყანა იარაღი აქვს ამერიკასაც, შეუტიოს რუსებს და გაანადგუროს. ამით კი მოგახსენებათ უკუ რეაქციით, მასაც არაცდებს უბედურება და იგი ცვლის ტაქტიკას და ბრძოლის სხვა მეთოდებს იყენებს, როგორც არის ეკონომიკა, ხალხის, ვთქვათ, ესეთი ალბი თეორიები, რომ ხალხის თავისუფლება, ბედნიერება და ამაზე ბევრი წამოიქო. და ეს შეიჭრა ყველგან, საქართველოში, რუსეთში და გახლიჩა საქართველოში, ვთქვათ, ადგილობრივი მოსახლეობა რუსეთშიც და უკრაინაშიც. აი ასეთი ომები უფრო მისაღებია, რომ არ გადაიზარდოს გლობალურ ომებში და ისაც ეს წარმოდგენები აქვს, რომ მესამე მსოფლიო ომი იქნება და მეოთხე ესე ის მოდი ვთქვათ, ხეშად რომ ტყემალზე ეს. არანაირი მესამე მსოფლიო ომი არ იქნება და არც მეოთხე მსოფლიო ომი. რომ პლანეტა ისეთი ჭიდრო არის უკვე დემოგრაფიის თვალსაზრისით, რომ სადაც ომს ატეხავ, ის შენ დაგიბრუნდება. ხო, და ომისის გარკვეული ფორმები, რომელიც იყო ადრე, შუა საუკუნეებში და მანამდე კიდე 3-4000 წლის წინ, ხმალი და რაღაც უფრო ომი ატარებდა, უფრო ეკოლოგიური თვალსაზრით უფრო სანიტარიული იყო. ხო, გავიდოდნენ სადღაც ხმალი, შუბი და კლიმატს არაფერი არ ემუქრებოდა. დღეს ახლა რაც ბომბებია ის რომ გამოიყვნო, კლიმატი შეიცვლება და იცვლება კიდევაც. ხო, უყალოდ არაფერი არ მინდის, ახლა ბომბებს რო აფეთქებ იქა და გამუდმებით ეს არსად არ იკარგება და გარკვეულ რაღაც გარკვეულ კლიმატურ ოდნავცვლილებებს იწვევს. ახლა სიმხურვალეა თითოეულ ბომბს ეს ატმოსფეროში ატის. მე ამ გამოცდები ამ ბომბებისა გარკვეული მიწის ქვეშ, წყალქვეშ, კოსმოსშიც რაღაცეები არის, ამას ხომ მალავენ. მაგრამ საიტკენი მიდის ეს ყველაფერი, რა არის ამის მიზეზი? ამის მიზეზი ის არის, რომ ადამიანი ღმერთს დაშორდა და თვითონ დაიკავა მისი ადგილი. ისევ ჯერათ, რომ ადამიანი ღმერთის გარეშე იცხოვრებს. და ადამიანები თუ ერთად გაერთიანდებიან გარკვეულ ჯგუფში, დაიქვენდებიან სულ ყველას. ეს ბრძოლა მიდის რამდენი ხანია მოყოლებული ადამიანის დროიდან. ხო, მასშტაბები ხან იზრდება, ხან პატარავდება. თუ მასშტაბი ისე გავრცელდა, რომ ეს მთლიანი ხალხი ერთად აუჯანყდა ღმერთს, ღმერთი ჩაერევა. ჯერჯერობით მთელი მასშტაბით არ არის ღმერთს აუჯანყდა, ეს მოხდება ბოლოს.
სულ ბოლოს არ მაგენოს. მაგრამ მანამდე ხო იყო წარღონის მიზეზი რა იყო? შემდგომ ამისა კიდე ხო ისევ გაერთიანდნენ ადამიანები და ღმერთს დაუპირისპირდნენ ერთიანით. მაგრამ არ მოხდა მსოფლიო კატასტროფამ და ენების აღრევის შედეგად ადამიანები გაიფანტნენ და დიდ ხანს ისინი სანამაზე მოვიდნენ ერთმანეთს აღარ უპირისპირებდნენ. მერე ისევ დაიწყეს დომინაციისათვის ბრძოლა. გარკვეულ ტერიტორიაზე მე ვარ ვთქვათ უფროსი. აი როგორც კრიმინალურ ქურდულ სამყაროში არის ტერიტორიების გადანაწილება და ვინ იქნება ვთქვათ გარკვეულ უბანში იქნებას თუ ქვეყანაში თუ რეგიონში ლიდერი. მერე ამ ლიდერების მოლაპარაკება მიდის და ერთად აღიარებენ ერთ ლიდერს და მერე ამ ერთ ლიდერს საბჭო იქნება და ექვემდებარებიან. ეს ყველაფერი სათავეს ხო ბიბლიიდან იღებს, აი მოსეს წიგნი გამოსვლა ლევიტელები და ასე შემდეგ. რა მცვლელობა არის? აი ახლა დღესაც ქართულ სივრცეს რო დაუბრუნდეთ, რისთვის არის საქართველოში ბრძოლა? აი რისთვის არის? ხალხის კეთილდღეობისთვის არის? ახლა მთავრობაში მოსვლა? ეგ ხო ტყუილი არის. ხო, მანდაც არის დომინაციისათვის რა ორი ფრთა იბრძვის. გაერთიანებული რაღაცა ოპოზიცია, რო დაარქვეს რაღაცა სულელური ტერმინი და არსებულ მთავრობას უპირისპირდებას რისთვის? პირველი ადგილისათვის. მაგრამ ამას ხო არ იტყვიან, უნდა თქვან ხალხის ბედნიერებისათვის. ამიტომ დაშვებული შეცდომები, რომელიც წინარე მთავრობამ დაუშვა, ამას იყენებს რიგში მდგომი თქვა გაერთიანება და ხალხს აბოლებს, რომ ცირა არის ესენი ჩვენ არ გვაბედნიერებენ. თვითონ კი არიან ბედნიერები საერთოდ, ოპოზიციის ყველა წარმომადგენელი ეკონომიკურად, სოციალურად ყველანაირად უზრუნველყოფილი არიან. მაგრამ მაშინ რა აწუხებთ ამათ? ერთ შეხედვით თქოს ხალხს ეზრუნავენ, მაგრამ ვინც იქ მოხდება, ხალხს დაივიწყებენ, უკვე დაიკავებენ ადგილს. ეს არისო თქვა ზვიადის დრო, შევარდნაძის დრო, სააკაშვილის დრო, გარამი იცვლება. მაგრამ ხალხი მაინც მოტყუებულია, იცით რატომ? ხალხის რწმენა მაინც არის ჰუმანური. მათაც აქ რწმენა, რომ ადამიანს აქვს შესაძლებლობა გვიშველოს. ადამიანი ღმერთი. და ეს იქნება ბოლომდე ასე. ყველაზე კაი ვარიანტია, არ ჩამოემხოთ თავზე მთლიანად ეს ცა, ხო? მაგრამ გაუსაძლესი მდგომარეობა ყოველება ქვეშ იყო და იქნება. ცოტა არჩევნები არაფერს არ ცვლის ეკონომიკურად, სოციალურად არც ერთ ქვეყანაში. რაღაც გარკვეულ უჯრედებში გადაადგილება მოხდება და ვიღაცებს ბედი გაუღმებს, მაგრამ ის ვინც კარგად იყო შეიძლება ცუდღეში აღმოჩნდეს, ვინც ცუდად იყო კარგეში აღმოჩნდეს, მაგრამ მთლიანობაში მოსახლეობა ყოფილია არასოდეს არც ერთ ეპოქაში არ ყოფილა. ხო, სოციალური გაჭირება ყოველთვის იყო, ყოველთვის იქნება. უბრალოდ ადამიანი თვითონ არ აღმოჩნდეს მაგ მდგომარეობაში, ეშიშიც აქვს ადამიანს ყოველი არჩევნების დროს რაიმე არ დაემუქროს მას მის ყოფიერებას საფრთხე. ამით არის გამოწვეული, რომ ძალიან ბევრი ადამიანი მოქმედ მთავრობას ისევ ხმასაძლევს და საქართველოს არ არის გამონაკლისი. დღესაც ყოფიერების დაკარგვის შიში რო აქ ადამიანის, ისინი ისევ ქოცებს მისცემენ ხმას, მიუხედავად იმისა, რომ იციან, რომ მაინც დაპირებები არ შესრულეს. აი ესეთი ფარული ბრძოლა მიდის პირველობისათვის. ეს ვინმე შეცვალა მთელი ისტორიის მანძილზე, კაცობრიობის ისტორიის მანძილზე. იდეები ხო აქ ადამიანს, ესე იგი ესეთი ზე ადამიანური იდეები, ხო? პოლიტიკოსებს რომ უსმენთ, გაუცდები, თითქოს ღმერთები ლაპარაკობენ. აი კირჩის წარმომადგენს რომ უსმენთ, იმას უსმენთ. აი რას ნიშნავს, რომ მათ საფუძველში არ აქვთ სამყაროს ჭრეტა თეო შინაარსით, ღმერთის გაგებით. ისე ხო ამას არ იღებენ. მიუხედავად იმისა, რომ პლანტა ვითომ რელიგიური არის, ნუ წარმოდგენებით, რელიგიური წარმოდგენებით ხო ბევრია ქვეყანაში. ყველა კულტურაში ხო რელიგიური გარკვეული მოსაზრებები დევს. არ არსებობს სახელმწიფო, მას არ ქონდეს რელიგია როგორც კულტურის რაღაც გარკვეული რაღაც წარმონაქმნი. აი იცით თქვენ ესეთ სახელმწიფო, რომ არ იყოს რელიგია, ნუ ამ შემთხვევაში რელიგია მეტაფიზიკური შინაარსით. საბჭოთა კავშირშიც იყო რელიგია, მაგრამ ემპირიული შინაარსით. რელიგია ხო კავშირს ნიშნავს. და საბჭოთა კავშირში ათეიზმი ისე იგივე რელიგია იყო. ღმერთს უარყოფ, ესე იგი შენ კავშირი გაქვს ისეთ არსებასთან, რომელიც გეუბნება ღმერთი არ არის და ასეთი არის სატანა. ეგეც რელიგია. ესე იგი
შენ თახდეთ იმაში რომ დედამიწაზე არ არსებობს სახელმწიფოები, არ არსებობს, რომ არ მოიაზრებოდა სახელმწიფოში ან ჯგუფი, ან თუ სახელმწიფო დონეზე არ არის, მაინც იყოს კერები, რელიგიური წარმოდგენები, მეტაფიზიკური, ოკულტისტური და ასე შემდეგ. ხო არის წიგნების ხარათ იყარია. ხო, ძალიან ესეთი რა ზღაპრები და წარმოდგენები და ადამიანები აყოლილი არიან ამ ბროშურებს და გავრცელდა მოსახლეობაში. შიზოფრენიული გამოვლინებები არის, ხო, ფანტაზიები, წარმოსახვები და ამას ყველაფერს არეგულირებს აღმატებული ესეთი ჰუმანური წყობა, რომელიც სახელმწიფოში დემოკრატიული სახელით არის ცნობილი. და ჯერ სახელმწიფოში არ მოსულა რელიგიური ფანატიზმით ადამიანი. ესეთი არავინ არ იყო ისტორიის მასში. აი, რელიგიური ფანატიზმი არ ახასიათებდა თუნდაც ოსმალებს, ოსმალეთის იმპერია რო იყო. ამას იყენებდნენ ხალხისთვის. ხო, ხალხისთვის რელიგია საერთოდ არის ხალხის ალიკაპი. ყველას ხო ვერ დააკმაყოფილებს ადამიანი, როცა მოდიხარ შენ ღმერთის სტატუსით და გარკვეული ჯგუფს გაწვდები და დააპურებ, მაგრამ ეს ყველას ვერ დააპურებს. ამიტომ საჭიროა, ვინც დაუპურებელია, მას დაუტოვოთ რელიგიური ფანატიკური წარმოდგენები და თუ აქ შენ ვერ აკმაყოფილებ მას, ამ ხალხს იქით დააკმაყოფილებს ის ღმერთი, რომელი ღმერთის წარმოდგენების სახით გავრცელებულია იმ ქურუმებისა და რელიგიური ლიდერების წარმოდგენით, რომელიცაც სახელმწიფო უშვებს სწორედ ამ ხატაკი ხალხისთვის. ეს საქართველოს კლასიკური მაგალითია. თავრომა ვერ დააკმაყოფილა ხო მთელი მოსახლეობა თავისი დაპირებებით და რელიგიაც იმიტომ აქ დატოვებული და რელიგიას იქ არ აქვს ადგილი, როცა მეტნაკლებად თავრომა აკმაყოფილებს ხალხის სოციალურ მოთხოვნებებს, ასეთია დასავლეთი. დასავლეთს არ ჭირდება რელიგია ხალხის გასაჩერებლად. იმიტომ რომ ყველა დასავლეთის წარმომადგენელი ანგარიშვალდებულია სახელმწიფო და სახელმწიფო ადგენს რა რაღაც სამსახურს და სამშობლოს ქმნის მეცნიერებისა და სხვა სხვა სფეროს წარმომადგენლების მიერ იქმნება ინფრასტრუქტურა, იქ ყველა მონაწილეობს. და არ ჭირდება ადამიანს მაგალითად საზღვარგარეთ ვერაფერს ვერ მივახცია ამ ცხოვრებაში, მოდი რელიგიაში შევა და ჯანდაბას და დავჯდები ქუჩაში და ღმერთის სერწმენა ხომ აქვს და გადარჩები და ველოდები სამოთხეში შესვლას. აი ესეთ განვითარებულ ქვეყნებს რელიგია არ ჭირდება როგორც იმ ხალხის დასაშოშმინებლი, რომლებიც სოციალურად ვერ დააკმაყოფილა მთავრობა. და ჩამორჩენილი ქვეყნები, სადაც ინფრასტრუქტურა და ესეთი არ არის ახალი ცივილიზებული ქვეყნები, რელიგია სწორედ არის ალიკაპი დაუკმაყოფილი ხალხისათვის. ასეთია რუსეთში მეტნაკლებად, საქართველოში და აზიაში. და არაფერს არ ამბობ აფრიკის ქვეყნებს, ხო? იქ რა ვიცი რა ხდება, ხო? გადახედეთ. აი რა, საიდან მოდის ეგ ისტორია? საიდან მოდის? საიდან? ნახტოწელი გვევლინება. სხვა ვერან ვერ გაგვცემს პასუხს, გარდა იმისა, რომ მთელი მცდელობა კაცობრიობის აზროვნების ისტორიაში არის ადამიანური ძალებით ქვეყნის გამოსწორება. ანტიკურ სამყაროში ამაზე მუშაობდა ფილოსოფოსები, როგორ უნდა შეექმნათ სახელმწიფო, როგორ უნდა იყო ხალხი. ყველაფერს ვერ დავაკმაყოფილებთ, ამიტომ ფენებად იყო დაყოფილი ხალხი, პირველი, მეორე, მესამე ფენებად, ვის შეეძლო თქვა მთავრობაში შესვლა, ვის არ შეეძლო და იერარქია იყო. მე ერთი ფორმაცია ამოწურავდა თავის შესაძლებლობას, შეიცნობოდა მეორე ფორმაციით და პრობლემა ისევ პრობლემად რჩებოდა. ადამიანები უპირისპირდებოდნენ ერთმანეთს, იმიტომ რომ მე ვარ ძლიერი, მე მომირჩიეთ, მე მომეწიწყვა, მე გადაგარჩეთ. საქართველოშიც ესეთი მესიანისტური პოლიტიკოსები არ ყავს. სულ ყველა მესიანისტური განცხადებებით გამოდის, დაწყებული ბიძინათი დამთავრებული რომელღაცა ნათელაშვილით ან იაგო ხვიჩათი. აი ამას თუ მიაიჩებ თქვენ გეშველებოთ, უცნაური ის არის, კი ავიჩებთ იაგოს, მაგრამ ეს რაც გააკეთებს, რომ მთელი ხალხი ხომ მაგასთან არ არის, მთელი ხალხის ენევით ხომ არ არის არჩეული, ეს არის რაღაც გარკვეული პატარა ჯგუფით და ერთი მანდატით დაჯდება სკამზე და პატარა ოჯახში ღმერთი იქნება, თავის ჯგუფში ღმერთი იქნება და ვიღაცას დაეხმარება ილუზია შექმნის, რომ ახე მე მაგარი ვარ. მაგრამ ეგ ვერ გაწდება თქვა საქართველოს ტერიტორიაზე ყველა მაცხოვრებლის თავის გაჭირებით. ხო, რა ვქნათ აბა, როგორ მოიქცეთ? ყველა სხვა კითხვა აქ, როგორ მოიქცეთ? როგორ მოიქცეთ ადამიანი დაფიქრდეს, რისთვის გაჩნდა, ვინ გააჩინა,
და ამ კითხვაზე პასუხი ბიბლიაშია გაცემული და თუ ყველას აზრი და გონება ღმერთის იქნება მიმართული, ინსტრუქცია რომელიც დადებულია ღმერთისა როგორ ვიცხოვროთ სამყაროში, მეტნაკლებად ამ დროულ ქვეყანაში ადამიანები ისე იცხოვრებენ, ერთმანეთს არ შეჭამენ. ეგეც მაგარი რამე, ერთმანეთს არ ჭამდეთ. ახლა ადამიანები ერთმანეთს ჭამენ პირველობისთვის. აი რა საქართველო ეგ არ არის, ასე ამერიკა. აი აქ არ არის დაჭმა ახლა ტრამპის წარმომადგენელი რესპუბლიკელებისა და კამილა. აი დებატებში ეგ არ არის. რისთვის არის ბრძოლა? ვინ იქნება ლიდერი? რატო გინდა იყო ლიდერი? იმიტომ რომ შენ უშველი ხალხს. მეორის რატო უნდა? არა, მე უშველი ხალხს. და ჩვენ გუჯერა, ახლა მე ბრიყვი ვარ იმის რომ მე მიშველის ტრამპი. მე მიშველის კამალა ჰარის. მე ამისე არ მჯერა, მაგრამ ეგეც იმას არ ნიშნავს, ან ტრამპს თოფით გამოეკიდო, ან კამალა ჰარის. ჩვენ ამას გულგრილად თვალყურს ვადევთ და ვიცით რომ ღმერთის ნებით მიდის ყველაფერი და ჩვენ დისტანცირებული ვართ მაგ მდგომარეობიდან. ესეთი ხალხი არის ეკლესიის ახალი წევრები. ღმერთის შვილები და ღმერთმა რო დაიბრუნა ეს ხალხი ქრისტეს თავისი ძის მეშვეობით. ასეთი ხალხი არიან, როგორც გითხარი, ცოცხალ ადამიანთა ერთობლიობა, ეკლესია რო ქვია და გაფანტულები არიან დედამიწის ყველა კუთხეში და ისინი ამ სიხარულს არცელებენ იმისათვის, რომ ერთჩვენენ დღეს დედამიწას. აი ასეთი მიდგომებით ბოლო მოიღება და რომ მოიღებს 100%-იანია და ახალცადა ახალ დედამიწაზე ეს ხალხი გარკვეულ წარმოდგენებს აძლევენ ადამიანებს, რომ იქით გადავითრენ. ისე კი ყველა ტოვებს ამ ქვეყანას, გინდა დემოკრატი იყო და გინდა რესპუბლიკელი, გინდა კომუნისტი. ძალიან ბევრი კომუნისტები აღარ არიან ამ ცხოვრებაში. აღარც კომუნისტური პარტია არის საქართველოში, რუსეთში კიდე არის, დუმაში ის. მაგრამ საქართველოში კომუნისტური პარტიამ არსებობა შეწყვიტა. პარტიამ, თორე ადამიანები არიან. ყოფილი კომუნისტი ადამიანები ახლა სხვა სახელი დაერქვეს. გადემოკრატია, რათასნაირი სახელებია, ზოგი გირჩია, ზოგი ყვახია, ზოგი ბადრიჯანია, ზოგი ლელოა, ზოგი ძლიერი საქართველოა, ზოგი რაღაცა ხალხის ძალა, ზოგი ქარტია, ზოგი ქოცებია, ზოგი ნაცებია. სახელებს არჩევენ მაღალ დონეზე. და სასაცილო სახელებია ესე, იცი, პარტიას რო გირჩი ეწოდება ხა ჩემთვისაც არის სასაცილო კი არა, კომიკურია რა. ორი გირჩი რო არის, ერთი გირჩი გამიგია, მაგრამ ერთი თუ გახდა გირჩი, მეორე გახდეს ბანანი, გაცილებით უკეთესი არ არის? ან რა სახელია ეს გირჩი? ასე ორიგინალობა, ასე პარტია გირჩი. ლელო არ მოგწონთ? პირდაპირ ესეთი სატანური სახელწოდება ლელო, ხო ჩიტარ არის? ვინ გაიტანს? ეს არის სპორტული თამაში სახეობა საქართველოში, ლელო ბურთი. რომ გაიტან რაღაცას. ესე იგი ზუსტად ეს სახელი ამართლებს ბიბლიურ წარმოდგენებში, რომ ადამიანი არის ღმერთი და შენ უნდა გაიტანო ყველაფერი და დაჯდე პარლამენტში, რომ დომინანტი იყო და ღმერთი ესე იგი დომინანტი და სხვები დაიქვემდებარ. აი პარტიას რომ ლელო დაერქმევა, რაზე ალბათ? აი ჩვენ სახელებსაც თუ ჩავკვდებით, მიხვდებით, რომ საქართველოს საქმე ასე იქნება მუდამ წეწვაგლეჭვა. არასოდეს არ მოგვარდება მანდე არაფერი. ამიტომ არის საქართველოში მეტი ყურადღება რელიგიის მიმართ, რომელიც სახელმწიფო დონეზე არის და ფინანსდება, რომ ეს გაუბედურებული ხალხი უფრო გაუბედურდება, საშველი ექნება თაგერ მღვდელებთან რო ივლიან, ისენი ეტყვიან რომ იტანჯეთ, დაიტანჯეთ, მე რა არაფერი არ აგაქვთ, დიდრები დაიხუცებიან, ჯოჯოხიში წავლენ, თქვენ კი ღარიბები ახალ სამოთხეში, ამიტომ ისინი წყნარად არიან, ხმას არიღებენ. ხო, და თუ რამე სამღვდელო იმპერიას რაიმე ემუქრება დასავლეთიდან, აიჯანყებენ, აუჯანყებენ მოსახლეობას, აი თახსირდებით ხალხო და თუ გავთახსირდებით, მაინც ვერ შევალთ იქ, ვათახსირებენ ძალით. ხო, აი ეს კარგად მუშაობს საქართველოში. ამიტომ რა ვიცი, როდის მოხდება ესეთი ელემენტარულად, რომელი თაობა გააკეთებს, ეგ არ ვიცი, მაგრამ აი ამ ეტაპზე რაც ხდება, ეს სადა კომიკური სიტუაცია, ხო, და ეს ბრძოლა არ შეწყდება. სანამ ეს დედამიწა არის, ბრძოლა ფარული, ბრძოლა აშკარა, ბრძოლა მსუბუქი ფორმით, ბრძოლა მაგა. ეს ომი, ხო იცით, ჯერ კიდე ჰერაკლიდემა თქვა, ხო? ომი ყველაფრის მამა არის. და გარკვეული მარქსიზმიც ამართლებდა მაგალითად გარკვეულად რევოლუციას და ბრძოლებს დაპირისპირება აუცილებელია. არის განვითარების, თუ არ დაუპირისპირდები, ვერ განვითარდები. და ეს მაგრამ მუშაობს რუსულ ქართულ სივრცეში, დაპირისპირება აუცილებელია, კამათი აუცილებელია.
თითოეულ ჩვენ თაგანშიც ეგ არის. მე რო ეს გაშევისწავლი, ჩემ შეგ აღარ, მე აღარ ავის, აღარ უპირისპირდები, იმიტომ რომ მე გამითარდი დაპირისპირებაში. თუ თქვენში არის რომ ვინმეს უპირისპირდები, ჩათვალეთ რომ კომუნისტი, მარქსისტი ხართ. განვითარებას ვერ მიახცეთ, ვიღაცა თუ არ დაჩაგრეთ, ვიღაცას თუ არ უბათილეთ, თუ არ ამტკიცეთ რომ მაგარი ხართ, ძლიერი ხართ, ჭკვიანი ხართ, გამიგე? იმავე წუთში მიგინიშნებთ მე რომ თქვენ ისე კომუნისტი ხართ. პირდაპირ წერია ეგ. დაპირისპირებაში არის განვითარება. კამაჩი იბადება, ჭეშმარიტება. გეუბნებით, ეს არა ქრისტიანული ტერმინი. კამაჩი ჭეშმარიტება არ იბადება. კამაჩი როგორ შეიძლება ჭეშმარიტება დაიბადოს? კამაჩი რა არის? მოკლედ, ორი ადამიანი ერთმანეთს ეჩხუბება ვერბალურად. აქ რა კამაჩი, რა უნდა დაიბადოს რა ჭეშმარიტება? ერთმა უნდა დაამარცხოს მეორე. ჭეშმარიტებაა? იმიტომ რომ ჭეშმარიტება ადამიანი კი არ ატარებს ჭეშმარიტებას. ჭეშმარიტება ობიექტურად მოწმეტელი ან ადამიანს ან ღმერთს არ არსებობს. ჭეშმარიტების მატარებელი არის ღმერთი. და ღმერთს მოწმეტელი ადამიანი ჭეშმარიტების მატარებელი აღარ არის. იგი არც იკეთის მატარებელი, არის ბოროტების მატარებელი. ამიტომ როცა ორი ბოროტი ადამიანი ერთმანეთს უპირისპირდება, ნუ გაამართლებთ იმას, რომ იცი რა არის, თუ არ დაუპირ დიალოგი თუ არის და აბა როგორ. ხო, ვერანაც მე ამას არ ვიზიარებ და არა მაქვს უფლება, არ გავიზიარო. ამიტომ მე განვითარება ჩემი განვითარება არ არის დამოკიდებული დაპირისპირებაზე. არ არის ადამიანს ვეკამათო, ჩემი განვითარების წყარო ღმერთია. ამიტომ მე ადამიანს არ ვეკამათები, თუ დებილია დავტოვებს ირეგვენეს დებილეში, მე პრობლემა არ მაქვს. იმიტომ ის მე ვერ განმამითარებს, ვერანაირად. და საბჭოთა კავშირში ასე ისწავლებოდა ეს კანონები. თქვენ არის თალბად არ ჩაგიხედიათ და არც იცით რომ გაუცნობიერებლად ამ კანონებს ბევრი ატარებს, იმიტომ რომ ხო დაამთავრა ბევრმა საბჭოთა სკოლა. რა გონიათ რამე აღმოიფხრა თქვენში ესა? აი ფორმებით რაღაცა ციტატები რომ შემოვიდა თავში, გონიათ მოხდა რაღაცა ძერეული ცვლილება. მაშინ ხო ის უნდა ჩანდეს? აბა სადაც ჩანს საქართველოში? აბა ნახეთ რა კამათებია ტელევიზიით, ფეისბუქებზე. ხომ არის? ხომ არის დაპირისპირება? ხომ არის გაბათილებები? არა, ხომ არის გამართლებები? არა, მე ეს არ მეთქვია, მე ესე ვამბობ. აი, ზია, ესე უნდა იყოს. მე ესე ვარ. კი, მაგრამ თუ მიაღწიეს სულ ყოფილებას, რაში გაინტერესებს შენ? უმტკიცო ადამიანს რო ჭკვიანი ხარ. ეს ჭკვიანი შენთვის უფრო ვერ ახარ ბედნიერი? თუ მანდა მეძინა სხვა გააბედნიერო. და გვაქვს კი ესეთი მითითება, რომ სხვა გავაბედნიეროთ? არა, არა, შენ ილაპარაკე. შენი ბედნიერებას მე მოუსმენ. დავინტერესებით, არჩევანს გავაკეთებ და კითხავს დაგესამ. როგორ გაბედნიერდი? შეგიძლია მასწავლო? მიმითითო? და ის ახალი რაც არის სიტყვა, რასაც იცახი, რომ მიმითითებ. აიცი რა, იქიდან არის წყარო, რომ მივდივარ იმასთან. შენთან კი არ მოდივარ. ვინ შენ გაგაბედნიერა, იმასთან მივდივარ მე. და საერთო წელი შეგ არის. უნდა ახლა ეს ციგნი გავრცელებულია მსოფლიოში და საქართველოში, მაგრამ ამით ბევრი აღარ ხელმძღვანელობს. ამას იყენებენ საკამათოდ და ისე დომინაციისათვის ციგს შემოიღებენ და აღერბათ რომ სექტები, დაყოფილი პატარა დაჯგუფებები ერთმანეთს თვით ქრისტიანულ სივრცეში შეკამათებიან. მე შეხმატყმელებული ქრისტიანული დენომინაციები არ ვიცი. ამიტომ სატანამ ჩააგდო ისეთი მომენტი, რომ ეკუმენიზმი, სიტყვა ეკუმენიზმი, მთელი ეს რელიგიური გაერთიანება საკამათო იყო ეს თურმე პიროვნება და პიროვნება ქრისტე ამოიღეს, უპიროვნო ღმერთი ყველასთვის მისაღებია. და გაერთიანდა ადამიანები ყველა უპიროვნო ღმერთთან, უპიროვნო ღმერთი ყველასთვის მისაღებია, ბუდისტისთვის, მუსულმანისთვის, ქრისტიანული გაერთიანებისთვის, ოღონდ არ იყოს იესო ქრისტე პიროვნება, ეს უკვე დომინანტია და დომინანტი ღმერთი გვეუბნება, რომ იცი რა, მე ვარ პირველი და თქვენ მე მომყევით. აქ იკარგება ჩემი პიროვნების დომინაცია და უპიროვნო ღმერთს რომ ვაღიარებთ, მე ისე დომინაციის ადგილზე ვკევარ. აი რატომ არის დასავლეთში და აი მსოფლიოში უპიროვნო ღმერთის პროპაგანდა რო წავიდა და ხო გაიმარჯვა ამან? ან უპიროვნო ღმერთის წარმოადგენელი ადამიანის სახით ისეთ ქვეყნებში, აზია და საქართველო რო ქვია, აი შიოლაშვილი მაგალითად, ის დომინანტი ხო არის? ეგ არის ღმერთი. ამიტომ არის ან კონფლიქტი. და თან კიდე მან აქ ქართულ სივრცეში აზროვნება, ლოგიკა ისე ძველი მეთოდოლოგიით არის. იმიტომ ის თაობაა კიდე ჯერ კიდე. ახალი თაობა
აღდილი ამ ძველი თაობის წიაღში უფრო სკეპტიკურად არის განწყობილი და ადეპტები, სრული ადეპტები არ არიან იმ განათლებისა, რომელსაც ესენი აწვდიან. და ინერციით ნათლდებიან, ან დასავლეთით სღირებულებებს ექვემდებარებიან, გამიგეთ. Და ის კომუნისტური მეთოდოლოგია, შემეცნება, კომუნისტური ნიშნავს ერთობა. ერთიანი აზრის შემუშავება, რომელიც არის მაგარი და აქედან სიტყვა კომუნა. კომუნის წარმომადგენელია კომუნისტი, როგორც ზვიად ისტი. ხო? ედვარდ ისტი. ისტები ხო იცით? კომუნისტი. გაერთიანებიდან წამოსული კაცი, რომელიც ადამიანებს ასწავლის გაერთიანების შესვლას. ეს არის კომუნისტი. კომუნიზმს რო ქადაგებს კომუნისტი. რომელიც არის წორი. საგინებელი სიტყვა კი არის ეს. Ну, цру, რა თქმა უნდა, ყალბ თეორიას არცელებს, მაგრამ მას ჯერ არ ეს აბედენერებს ადამიანებს. Да, შესაბამისად, მათ შეიმუშავეს შემეცნების თეორია, ლოგიკა და ეს სახელმძღვანელოები შეიტანეს და ასე აღიზარდა ადამიანები 60 წლის მანძილზე. Да რამე ახლა ძირეული ცვლილებები განუცდია მას მე რო დაანგრიე თვითონ. რანაირად ძირეული ცვლილების სათავეში ადამიანი კი არ არის. ღმერთია. Да, ძველი ადამიანის ცვლილება მოახდინა იესო ქრისტემ. ძველი ადამიანი არის ადამში დაბადებული. Да, თუ ქრისტიანია ადამიანი და რო ლაპარაკობთ რო ქრისტიანობთ, მაშინ ძირეული ცვლილებები ხომ უნდა განიცადოთ და ასეთ შემთხვევაში ჩვენი ლოგიკაც უნდა შეიცვალოს, ჩემი შემეცნებაც ყველა საკითხში და აღარ უნდა ქონდეს მისწრაფება დომინაციისაკენ, რომ მე ვარ და შენ რას ვასწავლი. Видите? Значит, რო გადავხედოთ ჩვენ წარმოდგენებს, აი საქართველოს სივრცის ტრაგედია, ბოლომდე იქნება ეს. აი ვერც იქ წავლენ, ვერც აქეთ. Да ძალიან ჭეშმარიტი არის, რასაც ღმერთი გვეუბნება საღვთო წერილის მეშვეობით. აღმოიფხვრა ჩვენში ის ლოგიკა, ჩვენ ხო ლაპარაკობთ ქართულ ენაზე. ამის საუბრის საფუძველში რა სოფხედულობა მოიაზრება. რა ლოგიკური ოპერაციები წარმოაჩენთ, რასაც წარმოაჩენთ. ნაყოფით ხო ხედავთ, რომ ყველას უნდა ლიდერობა. ვერ ხედავთ ამას. ყველა რას ამტკიცებს? მე ვარ ჭკვიანი, ამას ამტკიცებს. კამაჩი იბადება ჭეშმარიტება. არა ბატონო, კამაჩი არ იმადება ჭეშმარიტება. კამაჩი იბაჯება ბოლოს ჩხუბი. და საერთოდ ერთმანეთს არ უსმენენ. ერთმა შილაპარაკობს უყველა. აი კვირას ესეთი საგადაცემა ფორმულაში შეჯამებას რო ახდენენ ფორმულას აი უფროსი როარი გიორგი თარგამაძე და მას ყავს ეს ხუთეული. შვილდაძე, ვახოსანაია, ჟილაშვილი და ზურაბიანი. ორი ქალია და დარჩენ ეს ბიჭი კაცები არიან და არჩევენ ვერის ამებს. იცით რამ გამოუცა? იქ არავინ და ხანდახან მოიწვევენ რაღაცას და ან ეკამათებიან ან რაღაცას იმშვებიან რა. Ну, ელაპარაკი თქვენს უსმენ. სულ ყველა ერთმანეთს ასწრებდნენ საუბარში. ერთი წამოიწყებდა, მეორე თავისას ლაპარაკობს, მესამე თავისას იყო ყაყანი. ჯო, ერთმა ვერ ისწავლა კულტურა, ანუ ერთმანეთს რიგრიგობით ილაპარაკე. თვალთან ეს ესე ძნელია და რომელ იმაზე მალ დამაჯერებთ, რომ იცვლება ადამიანი. ჯო, რა უნდა მას ელემენტარულად ხუთი კაცი ხარ და ერთმანეთს ეს ვერ ასწავლეთ. ხომ არ არის რაღაცა სხვა? ამ აღზელობით სამუშაო იმას ვერ უტარებს გიორგი თარგამაძე ამ ხალხს, რომ დაიწყებს გიორგი ლაპარაკეს იმავე წუთში არაყვეს სხვა რა და აყურებელმა პირადად მე მერ მოვისმინე გიორგი რას ლაპარაკობდა, იმიტომ რომ გადაფარა სხვა რაღაცას იძახის ჯიჟილაშვილი იქნება თუ ზურაბიანი. ჩართეთ და ის ნახეთ კაცო იქნებ მე ვიტყვევი ხო? ანუ ერთმა ეს ვერ ისწავლა დასწრებაზე ლაპარაკი და აქაც ჩანს ვინ უფრო ჭკვიანია და უნდა გადაფარო ჩუმად თუ იქნები დაბრიყვებული ხარ. აუცილებლად ის რო ლაპარაკობს მეც უნდა რაღაცა ჩემი ვთქვა სინქრონულად, სინქრონულად, ერთდროულად. და ამთავრებს ისა და შენ თქვი მე მოგისმენ რა პრობლემაა. არაფერი არ გამოდის. ჭაჭყანში დრო მიდის და აი ეგ რომელი ლოგიკიდან არის და რომელი სამხედროდან. ა ბატონო, რა დაიბადა იმ საუბარში? ერთ საათი რომ მიდიოდა. კამაჩი თუ ჭეშმარიტება ელება, ვერაფერი ჭეშმარიტება ვერ მივიღე მე სმენელმა. ვერაფერი ვერ ნახე იქ ჭეშმარიტების დაბადება. შვილდაძე თავისას უბერავდა. ყველა ასწრებდა ერთმანეთს, ვინ ჭკვიანია და ვინც ხმას გადაფარავდა ის უფრო ის მოდა, ვისაც მჭახე ხმა.
ვისაც ცოტა ისეთი ხმის ტემბრი დაბალი აქვს, ის დაჩაგრულია. ხომინეს დადება ხმების. ერმა ვერ ისწავლა ეს, ხო იქ ხანათლებული ხალხია ჟურნალისტები. რა ამოგივიდა თქვენ დალოცილებო? Ну то арчелеба цнар витаремаში ილაპარაკოს ადამიანმა რიგრიგობით და არაყვე რა. აი არაყვე მეორე ხმასავით რა. თითქმის ყველგან ეს არის. ნინო რაპტიშვილი იგივე ობიექტივზე. მოიწვევს ადამიანებს და რო ალაპარაკობს ეს ეს თავისას რაღაც ორ სიტყვას ჩააკვეხებს. ან აყვება, აი თითქოს მიამატებს. რა როგორ ვერ ისწავლა ადამიანებმა გაოცებული ვარ რა. რა გავიგეთ რომ შენ ჭკვიანი ხარ მაგრამ იყავი რა ჩუმად რა. დაუსიკეთა დაამთავრებს დაუსიკეთა არ შეიძლება არა რომელი სკოლიდან არიან ესენი აი თავში რო თქვი საბჭოური სკოლიდან გამოსული ხალხია ჯერ კიდე ძალიან ბევრი აქ ჩვენთანაც ბევრი საბჭოთა სკოლიდან ავარ ჩემი ჩათვლი ციცით თუ არა მაგრამ მე ეს გავი ანალიზე და ძალიან კარგად ციცით რომ ესეა და ჩემ თავში ეს დაავადება გაფურჩქნე საერთო წერილზე და შესაბამისი ლიტერატურის დახმარებით და ის ლოგიკა რომელიც ჩასხმული მქონდა საბჭოთა სკოლიდან ინსტიტუტიდან მარქსისტული ლენინური რო იყო აი ეს ამოვიღე ეს რა არის ამისთანა და ჩემ თავს აუგზალე რომ კამათი ჭეშმარიტებაში არიბა კამათი ჭეშმარიტება არიბადება და არავის არ ვეკამათები საუბრო ხო აკვირდებით რომ მე როცა ლაპარაკობს კაცი არ ვეკამათები როცა საუბრობს ადამიანი არ უბათილებ რა უბათილე რამდენიც კი მაინც ვერ გააგებინებ ვერავის ვერაფერს მაგრამ სხვები არიან მაგ რეჟიმში იმის მაგვრად ვერ ვასწავლე რომ იცი რა შენ შენი თქვი რა და არ არის საჭირო არ ვიზიარებ ვიზიარებ გეთანხმები არ გეთანხმები ამ ნაწილში გეთანხმები იმ ნაწილში არ გეთანხმები ზოგში სწორი ხარ ზოგში არასწორი ხარ ეს ყველაფერი არის დიალექტიკური მატერიალიზმიდან დაპირისპირებით ერთობლიობა და თითოეულ ადამიანში ეს არის შინაგანად ადამიანი თუ არ უპირისპირდება თავისთავად შიგნით ერთ იმას რაღაც აი რას ვაპარაკო ჩემში და ადამიანში ესე იგი არის რა უნდა ვეკამათო მე ჩემს მე რაღაცა მეს ისე ვერ განვითარდები თუ ეს ვერ მოახერხე მეორე ადამიანს ვიყენებ აქ ამიტომ რომ დადგა ჩემ წინ ეს ადამიანი უნდა ვეკამათო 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 ის მე კამათე მე ის მე კამათე მე ბოლო სიტყვებით ვაჯო ბოლო ჩემი სიტყვა ჩემია ბოლო ბოლო სიტყვა ჩავარ და გავიმარჩვე აი ესეთი საუბარი ყო ამას წინათაც იაგო ხვიჩია და ეს ხუთეული რომ დაესხა თავზე ამას თვალყურს ადევნებ და ჩვენი ახლობელი ის ადამიანი და კი არ დააფიქრა იმან რომ აი ეს რისი მომცემი არის მანდაც ეგ მიდიოდა ვინ დაიმარჯვებს საუბარში ვინ ვის დაჩაგრავს ხო და ამის მიზეზი ბიბლიაში წერია მესამე თავია ბიბლიაში ეს ხალხი კიდე ამით არ ხემძღვანელობს ყველაფერი ჩვენთვის ნათელია ამიტომ როცა ანალიზს ვახდენ ამისი რა თქმა უნდა შემოყვავს უფრო მაღალი ღირებულების შეხედულება ბიბლიაზე და აქედან ორივეს ესე გაუშვებთ გინდა მიიღეთ გინდა ნუ მიიღეთ თქვენ არ აღმოჩნდეთ მაგდგომარეობაში საკამათოდ არასოდეს არ უნდა დაჯდეთ, როცა ინვესტორ უნდა ისაუბრო შენ, რას ატარებ. და სხვამ ეს მოისმინოს, რატო დამიძახე მე? ხო, მე არ მოსულა შენთან საკამათოდ. არც იმისთვის მოსულა, მე ვარ ჭკვიანი და შენ უნდა დამიჯერო. ხო დამიძახე. როგორც მაგალითად ამ კონცერტზე მუსიკოს დაუძახე, რა დაიძახე, რომ დაუკარი რა. და მე უნდა უსმინო. წამოხდება ვინმე და ეუბნება რომ იცი რა არის გამ მე უფრო კარგად უყრავ. საუბარიც ეგ არ არის თუ განსხვავებულია. მუსიკაში ეგ არ არის მომღერლას უსმენთ ჩვენ და არან არ ვეკამათებით მას. გარინდებული ვართ ყველა. მან რატომ ყაც არავინ არ იძახის იმას ყველამ კი იცის სიმღერა ხო? ადამიანი ყველა მღერის ღიღინებს მაგრამ აი ის მუსიკოსი. ის თავისას უბერავს გა და ჩვენ ჩვენი სიმღერით არ ვეკამათებით, არ წამოხვდებით და არ აყვებით. ხო, მაგალითად ვინმე მღერის, ბიჭო იქნება papa იყო შენ, ავდექი და რა, მე ბიჭო იქნება papa იყო შენ და მეც ავყევი მას, რა, მეც ვიცი. საუბარიც იგივე არ არის. შენ იცი იყავი შენთვის რა, რა თქმა უნდა რომ მაგებინებ რომ შენ იცის. და თუ შენ ეს ყველაფერი იცი, მე რატომ მომიყვანე? მე რატომ ალაპარაკებ? აა არის ხო ესეთ სიმღერაში ხო არის სოლისტი და თქვათ ფონი გუნდი როყავს და როაყვებიან გუნდა ხმებია გადანაწილებული და როგორ ჰარმონიას ქმნის ეს საუბარი რატომ არ შეიძლება ესე წავიდეს
სოდელი ბუნების გამოხდება ალბათ ეს მეგობრებო ხო და ახლა მოცემული აი ეს რაც მოცემულობა დღეს საქართველოში ხო რატო გავაკეთე აი ამ ხელა რაღაცა ექსპოზიცია შემეცნების ექსპოზიცია რო ქვია ხო გავშალეთ ეს აი საქართველო ხო ამ შემთხვევაში საქართველოს ქართული არა საქართველოს სახელმწიფოს მდგომარეობა გვაინტერესებს გზასაც თენელია თავიდან ბოლომდე ხო აი ბარდაკია არანაირი წესრიგი არ არის არც ვერბალური არც ეკონომიკური არაფერი გაუთავებელი ჭაჭყანია და გავიდა წლები და არაფერი არ შენდება თუ რამე გაკეთდა დასავლეთის სესხებით მისი მითითებებით და თვალყურის დევნებით თორე ქართველი არც ასფალტს დააგებდა მათ არც ახლებს ააშენებდა მასალა არ აქვს არაფერი არ აქვს ფული არ აქვს ყველაფერი რაც ეს 30 წელი საქართველოში ხდება და განსაკუთრებით დედაქალაქში სხვაგან არ გაწოდა მას ეს ყველაფერი არის დასავლური ცივილიზაციის შედეგი და იმ რესურსების რუსეთიდან როარი გაზი, ნავთობი, კომპანიები, გამდიდრებული ხალხი მთავრობაში ეს რუსეთთან არის სად არის საქართველო? წარსულში მამა პაპა და ისტორიები და ამით ვაქებთ ჩვენი წარსულით ერთმანეთს ეს ცხოვრების მატარებელი კი მიდის თაობებიც ტოვებენ ამ ქვეყანას და საქართველოში ბევრი ადამიანი უკვე განისვენებს საქართველოს ტერიტორიის მიდამოებში საფლავი რო ქვია. აგვაფიქრო სამან შემოკარგება. თუ შველავდა ადამიანს, სხვა კი არ არის საშუალება რომ იშველოს. დრო ყველა ადამიანი ჩაკეტილია თავის წარმოდგენებში და ისეც საცუდავია და თვითონ ჩვენთაგანი ვართ. საცოდავი ქართული სიტყვა საცოდავი ერი ცოდვის ფუძე არის ცოდვა აცდენა და ვიტყვით იმ შემთხვევაში როცა ჩვენ გვაქვს ურთიერთობა ადამიანს რომელიც არც თვითონ იცის რომ გამოსყიდულია ქრისტეს მიერ და ჩვენც არა გვაქვს წარმოდგენი გამოსყიდულია თუ არა ამიტომ იძახეთ აი ცოდვა საცოდავი აი ქრისტიანს ამას არ ეუბნებიან არ არის იგი ცოდველი საცოდავი მისი ცოდვა ღმერთმა აიღო იესომ და იგი ახალი ქმნილება, ახალი ადამიანია. და ახალი ადამიანები ერთმანეთის გაერთიანებაში ქმნიან ახალ გაერთიანებას, სადაც თავიანთი ინდივიდუალობით ისეთ საუბარს აწარმოებს, რომ კაკაფონია კი არ არის, ჰარმონია არის. და ერთმანეთს ავსებენ. და ერთხმაში ვინც ლაპარაკობს, ეს გაერთიანება არ არის ქრისტიანული გაერთიანება. არანაირი და არც იკრიბებიან ქრისტიანები ჭეშმარიტების დასამტკიცებლად, იმიტომ რომ ჭეშმარიტება იციეს ყველა ქრისტიანმა ვინ არის და ვინ არის ჭეშმარიტების მატარებელი. და ჩვენ მის ირგვლივ ჯარდებით ყველა დამოკიდებული ერთმანეთზე, აი ირგვლივ იკრიბებით და ამ გაერთიანების მთავარი დანიშნულება არის ხოტების შესხმა, განდიდება ქრისტეს. რამე თუ ადამიანის მოთხოვნება არის განადიდოს მოვლენები, საგნები, სამშობლო და ადამიანები. შეიძლება ქებადიდება არ არის. თუ სპორტსმენმა რაღაცა იმას მიაღწია წარმატებას, ბიჭო რა ამბავია რა. აა ვიცი მოგოლებ, სულ დახვდებიან, ცაში ააგდებენ რა. არ არის განდიდება ეგა. და ღმერთის განდიდება სათხედავ თქვენ. ჩვენში ხო არის ეგ ჩადებული? თუ ეს არ არის ჩადებული, მაშინ რატო განვადიდებთ შვილი რო დაგვებადება? კაზ განმადიდებ, კაზ განმადიდებ, რომელიღაცა ლიდერს განმადიდებ, დავდებთ გიჟი კაცივი და ვდებთ მისთვის თავს და ვეწირებით. ადამიანს ხო ეწირება ბერას, ვიად გამსახურდეს, ბევრი შეეწირა. სტალინს ბევრი შეეწირა. გიტლერს ბევრი შეეწირა, ფანატიკოსები და არა ანტი, ვთქვათ, ფაშისტები. ხო შეეწირენ. ეს არის განდიდება. ხო და ნახეთ, ქრისტიანები შეეწირენ ქრისტეს. რამე თუ განადიდეს, განდიდებისთვის შეეწირენ, რომ განადიდებდნენ, ამისთვის დაისაჯენენ. და შეეწირენ მაგას, ესე იგი განდიდება ეს, არ გეკონოთ რაღაც უცხო რამე არის. ადამიანში ძევს. ჩვენი შეცდომა ის არის, რომ ჩვენი განდიდების ობიექტი არ არის ღმერთი, არის მოვლენა ადამიანის სამშობლო და შემდეგ. და როცა ღმერთზე ალაპარაკი, ეგ უცხენია. და მთელი ფსალმუნები ღმერთის განდიდება არ არის. ერთმა კომენტარი მოიწერა ესეთი რამე. სელა რას ნიშნავს? სელა. ჩვენ ამაზე არ ვილაპარაკეთ, მე მგონი ვილაპარაკეთ, ხო? ერთმა, ნუ მაინც დასვა რა კითხვა. უწყვილად თქვა, ან გამორჩა რამე, იქნება აგვისნა სელა რა არის, ხო? კომენტარში და
გააგებინოთ რა სელა. Მე თქვენ დავისვამთ ამ კითხოს. სელა რა არის? ჰმ? რა არის სელა? რას ნიშნავს ბიბლიაში სელა? ფსალმუნებში გვხვდება ჩვენ. შეუძლია ვინმე ამიხსნას. ნატალია, თქვენ გახსოვთ რა არის სელა? კი, როგორ არის? გუშინ წახსენი. გავიმეორეთ. ეს მუსიკალური ნიშანი პაუზა, შეჩერდი, მიმოიხედე, დაფიქრდი. ჰმ. სადაური სიტყვა, ეტიმოლოგიაც განუმარტოთ ხომნა იყო. სხვა სხვა უნდა რა მეკითხას. პრინციპში განმარტება სწორია, უბრალოდ აი ტერმინი როგორია, საიდან არის. შედგენილი სიტყვა არ არის, მაგალითად, იახვე, ეს არის თარგმნები ეგ სიტყვა, ხო, იაეღობა. ბატონო. მე ინტერნეტში ვნახე და აქედან შემიძლია გითხრათ. ან კარგი, ხო, თუ არ გვახსოვს, გამოიყენ ინტერნეტი კეთილი. ერთი რაც ნატალია მას თქვა, რა თქმა უნდა, ნიშნავს მიუთითებს პაუზაზე. და ასე წერია რომ სელ არის ებრაული სიტყვის სინონიმი, რაც ნიშნავს სამუდამოდ, საუკუნოდ. და არის წარმოებული ებრაული თუძის სელალ, რაც ნიშნავს ხმის ამაღლებას სადიდებლად ან ინსტრუმენტების გაძლიერებას. ხო, აი ეგ არის სრული პასუხი. ეტიმოლოგიაც ეგ არის, რაც აი მე ეტიმოლოგია სიტყვის წარმოშობა, საიდან გაჩნდა ეგ სიტყვა. ხო, ეს ხო აქ ყველას ბიოგრაფია ხო ადამიანებს სიტყვებს აქვს თავისი, აი საიდან გაჩნდა, როგორ გაჩნდა, ვინ მოიფიქრა. ხო, ბერძნულ იმაში ძალიან ბევრი სიტყვების ეტიმოლოგიური მნიშვნელობა ძბევს არ ესმის და თანამედროვე კონტექსტში კონოტაციით ახსნიან სიტყვებს. ეს სწორი არ არის, ჯერ თავდაპირველი მნიშვნელობით როგორ იხმარებოდა და მერე რა შინაარსები შეგვაქვს ჩვენ თანამედროვე ეპოქის გათვალისწინებით. ამიტომ ვიძახი რომ ეტიმოლოგიას მე დიდ მნიშვნელობას ვანიჭებ. თუ ჩვენ ინდივიდუალურ გზას დავადექით და ძველი სიტყვების მნიშვნელობებით ჩვენი სამყარო უნდა შევცვალოთ გამიგეთ და გადავყაროთ თანამედროვე ეპოქის სიტყვები, რომლებიც სათავეს ანტიკური სამყაროდან იღებენ და თავის შინაარსებში აქვთ. კომუნისტებმა ეგ არ გააკეთეს. ყველა სიტყვები თვითონ შეცვალეს და ესეთ სიტყვა დააუპატიურეს და შექმნეს საბჭოთა ლექსიკონები. სიტყვის კონა. ლექსი ბერძნული სიტყვა, კონა ქართული და აი ასე ყველა ფერში შეიტანეს ესა და ასე ყალიბდებოდა ადამიანი, სიტყვები შევიდა ჩვენში და ჩამოყალიბდა სოფხელობად, რომელსაც მატერიალისტური სოფხელობა ქვია. თითოეულ თქვენთან შეეს დალექილი არის და თავს იჩენს ურთიერთობაში. ამას ჭირდება გაწმენდა. ხო, ამ რა თქმა უნდა რელიგიური გაგებით რო სამიზახით, აი ჩვენ ქრისტე მივად, ქრისტე მიიღე, მაგრამ შენ ქრისტეს წარმოაჩენ იმ ლოგიკური ოპერაციით, რომელშიც აღიზარდე. და ამის და ეს დამახინჯება არის. როცა ქრისტეს მიიღებ, მაშინ სიტყვებიც უნდა ქრისტიანული უნდა იყოს. ხო, როგორი გაგეთეთ, ყველა სიტყვა უნდა გაუკუღმართებული გავაწაღმართოთ. იმიტომ რომ ენის და სიტყვის ავტორი ღმერთია. და ასე აშენდება ჩვენი წარმოდგენა ჩვენი მსოფლმხედველობიდან სამყაროს აღიქვამთ ახალი ადამიანი ჩვენ წინ არსებული. სამყაროს დავინახავთ, როგორი გამრუდებულია სამყარო და მეტი ტოლვა გვექნება ახალიცა და ახალი ადამიანისკენ. ისე აქ მოგიწევთ მაინც დარჩენა. იმიტომ რომ ამ ადეკვატური ხართ იმ ობიექტური გარემოს ვართ, რომელშიც ვიმყოფებით, გამიგეთ? ასე რომ პრიმიტიულად ახლა ქრისტიანობა რომ იღეს, ასე იცი რა, ოი, გადარჩენილი ხარ, გაიგე? და აგრძელებს რა, ხო გითხარით რომ სტატისტიკურად დედამიწაზე 2 მილიარდ 500 მილიონი ქრისტიანია. მე გგონიათ რომ ეს მართალია, რა ხეთ რა დღეში ვართ? 2 მილიარდი კი არა, 500 ან 1 მილიარდი კი არა, 500 მილიონიც რო იყოს, რაღაცა გეშველება. იმ 500 მილიონთან მთავრობაში არ მოვა ესეთი ხალხი? რა გონიათ რომ ეკრძალება ქრისტიანს მთავრობაში მოსვლა? ღმერთს ეგ არ უთქვია. სასურველი იქნება ესეთი მოვლენა, მაგრამ არა, დაბლოკილია ყველაფერი და ძალით ხო არ შევარდეთ ახლა და პარტიას ხო შევიპარებით და იქიდან ავაფეთქებთ, ეგრე ხომ არ არის სწორი? სურვილი არა, იყო პერიოდი, როცა ქრისტიანული რწმენით, ლოგიკით ადამიანები მოხდებოდნენ პარლამენტში, ადრეულ საუკუნეებში იყვნენ ასეთი ადამიანები. ბრიტანეთის თქვა სივრცეში, ამერიკის სივრცეში, ახლა აღარავინ აღარ არის. კონგრესში, ამერიკის კონგრესში ერთი კაცი არ არის ქრისტიანი, არავჭირ რა. საუბარში ხო შეეტყო ციტატებს რომ მოიხმას ახლა ტრამპი და ეგრე საქართველოსიდან ხმარობენ რა ზვიადიც ის დახტა მოსე და რაღაცა. არა კაცო, ხედვა არა გაქვს ასეთი რომ გამოხვალ და როგორ ქრისტიანი ესე იგი ქრისტეს ძალით დადის და როგორ არაფერი არ იცვლება? რაღაცა ზემოქმედებას არ აქვს, თენ ძალა არ აქვს ღმერთს. და თუ ქრისტიანი ხარ, შენ სიტყვას ძალა არ აქვს კაცო, როცა შეხვედი პარლამენტში და როგორ შენ დაგჩაგრეს? არა, რას ლაპარაკობ ხალხო?
ეგ ისე არ გავიგოთ, რომ რაკია ქრისტიანი ხარ, შენ გეკრძალება იქ შესვლა. არა, სამწუხაროდ ვერ მოხდება იქ ადამიანი. ამა თუ ქრისტიანის და ღვთის მოსავს არ აქვს უფლება სათავეში შემოვიდეს, რით აიხსნება დავითი, სოლომონი და ასე ადამიანები იქ რო იყვნენ. თანდათან ამას დაშორდნენ. და უკვე ესეთი ადამიანები მიუღებელია რა. მოსახლეობა არ აგიჩნევს ასეც. არ უნდა რა მოსახლეობას ახლა გამორიცხულია მოსახლეობამ ამ გაგებით მე რო ვლაპარაკობ, თქვენ რო ვლაპარაკობთ, ვინმე მანდატი მოგცეს. ეს შეიძლება ჩვენ გამორიცხულია. იმიტომ რომ რელიგიური თუ ხარ, ქვეყნის რელიგიური მართმედებლი რატო უნდა თქვათ რომელიღაცა პოლიტიკოსი ქართველის? მართმედებლობაში არის საქართველოს განდიდება, ისტორიის განდიდება, ჩოხები ციარული, მამაპაპის საფლავები და ამას აგირჩევენ, როგორ აგირჩევენ. და მეორე ნაწილი თქვათ ეს უკვე მოწყენილი აქვს, მაგრამ სამართავად ეგ არ ჭირდება. აქ არის უბრალოდ პირველი მეორე ადგილებისთვის ბრძოლა, თორე ისე ლიბერალურად განწყობილი ქართველები ძალიან მამაპაპურში ზიან. ხატებში ზის ახლა ყველა, აი რამდენია ლიბერალი ყავს ჩვენ ხო ოპოზიციის სახით? მაგათ სახებში ახლა ხატები არსად არ გიტიათ? მაგათ ოჯახებში ჩვენ რო შევიდეთ ხატები ახლა, აი დავიჯერ რომ ხატების გარემოცვაში არის ლაშაბუღაძის ოჯახი და არ ხატავს მამაში ხატებს. რა თქმა უნდა მაგათვისაც მართლმადიდებლობა ეს არის მისაღები რელიგია, უბრალოდ იცი რა დომინანტად არ მინდა იყო ხო? ისევ დომინაციასთან მივდივართ, ვინ იქნება ლიდერი? მოგდოლებს კი არ უარყოფენ, არ მინდა შენ იყო ლიდერი, მე ვარ ლიდერი, მაგრამ მე იცი რა ვიზიარებ შენსას. მოგდოლი უნება, არა მე უნდა ვიყო ლიდერი, შენსას გავიზიარებ. მე ვიქნები ლიდერი და შენსას გავიზიარებ. აი დაპირისპირება არის. ამაზე ინდივიდუალურად თავად უნდა იმუშაოს ადამიანმა და დაფიქრება და მეტი ისაა საჭირო და არა ეს აჟიტირება და რაღაცა როგორი იცი, აი რა მაგარი ვარ, ის დავამთავრე, ეს დავამთავრე. მე არასოდეს არ უნდა ეტრაბა ხოლმე ადამიანს თავისა. აი არც ის აი სულიერი სიამაყე წეს გარკვეულად ცოდვაა. აი თქვა თეოლოგი ტრაბახს, მე თეოლოგი ვარ თქვა. მე ქრისტიანი ვარ. ხო მე ასეთი ვარ. მე და მე ასეთი ვარ. რელიგიის წარმომადგენელი არ იყო ფარისეველი რითი ტრაბახობდა? ეს სულიერი სიამაყის დადასტურება იყო. თავისთავად შეიძლება კაი ადამიანი იყო, არ უთქვია ქრისტეს რომ ეს ავაზაკია და ყაჩაღიაო. მაგრამ ის ფაქტი რომ შენ თავს აქევ, არ ითვლებს ქრისტიანულად, არ ითვლება. ეს სულიერი სიამაყეა. და სიამაყე კი იარაღია სატანის ხელში. და ეს უკვე ასე ეს ახასიათებდათ ფარისევლებს ქრისტიანულ ეპოქაში, ქრისტეს დროს და სულსაც ასეთი სიამაყით დადიან ქართველი მღვდლები. მე თავდაბალი მღვდელი არ მინახე, ჯერთი მღვდლობა იმ თავითვე ხო არაქრისტიანული არის. თვითონ ეს ინსტიტუტი ქრისტიანობა არ არის, ქრისტიანული ინსტიტუტი ეს არ არის. აი რაც საქართველოში არის, აი იმიტომ რომ მღვდელი ნიშნავს გამწმენდელს. და იესო ქრისტე ბაბა რა გააკეთა, იმის კონკურენტი ხარ? დაგნიშნა რომ შენ გაწმინდე ხალხიო. უკვე გაწმენდილებია ყველა ვინც ამას იწამებს და შესაბამისად გამართლებული გაწმენდილ ადამიანს ეს სიხარული უნდა გაიტანოს. ესე იგი, უნდა იყოს მახარებელი. და მახარებელი რო ხარ, უნდა ეყრდნობოდე იმ სიხარულს, რომლის თეორიული საფუძველი ბიბლია არის. აი ეს არის ეს მეტი არაფერი. და ახლა მანდ მღვდელი, დიაკვანი, მთელი ინსტიტუტია, მთელი იერარქია, მთელი ის არის რა, სახელმწიფო იმპერიაა. სამდო რომელიც დიქტატს უკეთებს სახელმწიფოს ცხოვრებას და ვალდებული არიან მთავრობის წარმომადგენელი ამას დაექვემდება რომ სულელა მე არ მომისმენი არც ერთი პოლიტიკური თქვა ლიდერისაგან რელიგიური რაღაცა გარკვეული შეხედულებების წარმოჩენა თავიანთ წინა საარჩევნო პროგრამაში. აპრიორი ეს მიღებულია რომ ეს სწორია. თქვენ რომელიმე პოლიტიკოსს მოუსმენეთ? მე არ მომისმენია. არ გამოდია ნამდვილად თითქოს ეს რელიგიური არ იყოს ეს ქვეყანა. ხო, ახლა სხვანაირად როგორ უნდა უშველო რა და ჯერეთები რა ვინ ახალ შე რო უშველო? რამე შეუძლია ადამიანს? აი რო გამოვა ვიღაცა თან საერთოდ ხალხი რო არ აყავს, ახლა მესმის კოცებს ქვეყანა ხალხი ყავს, რომ ეს იძახის ამას შევცვლი, იმას შევცვლი, იმიტომ დიდი უმრავლესობით რომ მოდიხარ და დიდი უმრავლესობით უკვე საიმაში ხარ საჭესთან, ეკონომიკის, ფინანსების შენ განაგებ საბაჟო სისტემას, ფულს, ფინანსებს. რა თქმა უნდა შენ გენდობი ხო რომ რაღაცას გამიკეთებ.
კინკილა კაცი რომ მოკინკილდება და ამირჩიეთ ამას გავაკეთებო. აგირჩე, მაგრამ პარლამენტში დაждდები ერთი რიგითი კაცი, რომელიც ვერაფერს ვერ შეცვლის შენ აბსოლუტურად. და არა, მინისტრატაც არ დაგნიშნავენ. უბრალოდ შენ ასე თქვი, რომ ამირჩიეთ მიშველეთ რა, ოჯახი მაქვს შესანახი და იქნებ შემიყვანოთ პარლამენტში, თქვენ შემოგვილოთ. ეს უფრო გულწრფელი არის, ვიდრე იდეებით მოდიხარ აქა, აბრიყებ ადამიანს, ბევრი ხალხი ვერ გებულობს ამას. Moksa akma gadala xebari da erti mandati çekinkili de ikada 4 წელიწადი კინკილობ განტა. Ვიამი შეიცვალა? 4 წელიწადის მანძილზე 300,000 კაცი ვერ მოაგროვე? 400,000 კაცი ვერ ამ იდეა ვერ გაავრცელე 4 წელიწად განმავლობაში რომ მომავალ არჩევნებში 400,000 კაცი უკვე რო გირჩევს უმრავლესობით 50 კაცით რო შეხვალიქ, აი რაღაცას უკვე მართლაც შეიძლება დაეთყოს. აბა გადახედეთ ამიტომ აი ამ გამკვირვები ამ პატრიოტა ალიანსის, გირჩის, მირჩის, ქარტის, შენ კი აგირჩე, მაგრამ მე ვიცი რომ შენ იდეებით კი არ გირჩევ. მითხარი რომ მიშველე რა. ისე ვიქნებ დამჭე ოჯახი არ დავტომშიერი. ეს უფრო გულწრფელობა რომელი პოლიტიკოს ეგ უთქვია? აი ხოცები რომელიან უმრავლესობით ისინი რო კვირდებიან, იმას უნდა მოთხოვოთ, რო ხარ სათავეში, რატო რო დამპირდი, რატო არ ასრულებ? ამიტომ რო ვერ შეასრულა და აი ამ პიროვნებებმა მთელი 4 წლის მანძილზე კიდე გაიფართოვეს თქვა ამ მრჩეველი ან ბერკეტებს ფლომენ და ჩააწყობენ. შენ რო გამოხდები აქ ეს როგორ ჩავაჩოჩოთ? მე კი ჯერა რომ ეს არ მომწონს, მაგრამ მაინც აგირჩიე და შეკინკილდი იქა და რა ვიცი მე ვერ აგირჩევ შენ ვერაფერს ვერ გააკეთებ. და გულწრფელად მითხარი რომ არ დამტოვო გარეთ და მადლობას უკვე გადამიხდი მე რომ ჩემი წყალობით შენ შეკინკილი და აბა რა იყო ახლა გირჩის 4 წარმომადგენელი არის ორად გაიყო ორი იქით ორი აქით ერთი იქით ერთი აქით და ორი მანდატი 4 მანდატით 4 კაცი იყო წარმომადგენელი აქედან ორმა ბლოგერი გახდა და ერთს თავისუფალი ბაზარი აქვს ჟურნალისტობა დაიწყო და მეორეც ბლოგერია საქართველოს დაბადებით და კომუნისტებს ალაპარაკებს სისულელეებზე არაფერს მომცემი არ არის ეგა ვერ შეკრიბე ხალხი ამდენი ხანი შენი იდეებით ა და არის რომელიმე პარტია რომელმაც დაგვაჯერა რომ არსებული მთავრობის დაპირებები არ შესულ და იმიტომ რომ ეგენი კორუფციაში არიან ხილებული და აქედან ნენელა ამას ამორჩეველი ჩამოვაშორეთ და ეს ამორჩეველი ახალი ვთქვათ დაპირებების ირგვლივ გავერთიანეთ და შევიყვანეთ ახლა ესა და ამან ჩაიბარა აღმასრულებელი სივრცე სასამართლო და ბიუჯეტი გასაგებია და ახლა გელოდები ჰე ახლა გააკეთე ხო დამპირდი ა იაო ხო შემ რა უნდა გაგიკეთოთ ერთი მანდატით ნათელაშვილმა რა უნდა გაგიკეთოს ერთი მანდატით? სადა გვაქვს ტვინი გამაგებინეთ? და აი ახლა ადამიანი იყოს არავირჩიოდა. ცი რა არის? იმ იდეებით რომ მოდიან, არ გამოვა ეგა და მე მაგიტომ კი არ გიჩევ. შემეცოდე და იქნებ ერთი მანდატით ისევ შენ ცოლშვილს მიხედო. და აქ შენი ჰუმანიზმი ჩანს და სიყვარული შენს მიმართ. მე თუ არა შენ მაინც გადი და შენ ოჯახს უშველე რა და იქიდან არ დამიწურე ახლა მე მშველი. იმიტომ რომ ვერ მიშველი შენ ერთი კაცი. შენ არაფერს არ წარმოადგენ. ხდები? აი ამიტომ არის აი ქოცების მხარეზე ხალხი. ხო არის გარკვეული რაოდენობა, 100% არა, მაგრამ ხო არის. უმრავლესობაში დღესაც არის ეგა. ამას უნდა ზეუმრავლესობა, რომ კონსტიტუციას შეცვალოს თავის სასარგებლოდ კიდე რაღაც ცვლილებები, ცოტა რაღაცა და გამყაროს, გამაგროს და შეიძლება კონსტიტუციის შეცვლა საპარლამენტო გადაიყვანოს საპრეზიდენტოზე, პრეზიდენტთან მოგვივლინოს ბიზინა, რატომ არ შეიძლება ახლა ყველაფერი შეიძლება მოხდეს. там таше ხდეს там ზეთიგით მოხდეს რა არ შეიძლება აი ყველაფერი შეიძლება მოხდეს galaktionis არ იყოს რატომ არ შეიძლება მოვიდეს პრეზიდენტად რა დაბარჯული ბაიდენს უნდა კიდე პრეზიდენტობა და რა ხდება რომ ეს ამისთვის არ არის და წავარო არ უნდა ხო რატო გაგიკვირდებათ ხომ ეძახით იცი ეს არ მოვა ისე რატომ არ შეიძლება მე ვერ გავიგე რატომ არ შეიძლება რატომ არ შეიძლება ვიღაც აი სრულად ვიღაცა ისეთი მოვიდეს რომ საერთოდ გაგებაში არ იყოს ღმერთით მინდა სამყარო და არ ადამიანებით ხო და გამყარებული ვიდა ეს არ მოხდება ის არ მოხდება და არჩევნების წინ ზიხარ ტელევიზორში და იდეებს აფრქვევ რამდენი ხალხი გყავს რამდენი იზიარებს ამ იდეებს და რამდენს დაპირდები რას გააკეთებ ახლა ალეკოელი საშვილი ორი კაცი ჩევიდა იქა რა გააკეთა რო ხალხი ხომ მოტყუდა ეთქვა იმას იცი რა არის ოჯახი მაქვს შესანახი და თქვენ გემოდი ბევრამეს ვერ გავაკეთე იმიტომ რომ ხალხი არ ამყავს ვერ შევცვლი ვერაფერს არც ერთი პოლიტიკოსი ამას არ იძახის. ატყუებს ხალხს, ამას ბევრი ხალხი ყავს და მე გამოხდება და გააყალბეს, გააყალბეს. კარგი ერთი რა გააყალბეს? რა გააყალბეს კაცო, შენ გაგიყალბეს? რამდენი ყავს? აი
გირჩევაც კი ვერ მოაგროვა ვერაფერი ჯერ კიდე თავის დროზე რო გამოვიდა და თქვით რომ სუნცერი ამან მიაღწიოს პარლამენტში შევიდეს ჯაფარიძე მეთქე ერთ ქალბატონს უთხარი აქა მეც ვერაფერს ვერ გა ხო ესე მოხდა რა უნდა ამას ბრძენთახმობანი უნდა გამოცხადებები მქონდა თუ აი რაღაცა ჭურეტები ლოგიკური ოპერაციის გათვლის სახით ხდება ეგ არა აი ყველა მასალა და არაფერს არ წარმოადგენს ეს სიბძე რომ აი ხედავ გამართდა არა ყავს ხალხი ნუ არა ყავს ოპოზიციას ხალხი ოპოზიცია დაშლილია დაშლილი ყველანაირად და ახლა არჩევანს რო აკეთებს მოსახლეობა და არჩევანის შუაგულში რა არის მშვიდობა და ომი რა თქმა უნდა გათვლილი როგორ არის ვის უნდა ომი ხო და შეშინებული ხალხი მშვიდობას მისცემს ხმაზა მშვიდობის ავანგარდში ზიან ქოცები არ მოგწონთ მშვიდობა ის კი არ არის რაღაც ეკონომიკის გაუმჯობესება სამუშოებზე გასტარბაიტერების დაბრუნება სახლში არა თუ იმათ აირჩევთ ომი იქნება თუ მე ამირჩევთ მშვიდობა იქნება ხო და ახლა გასაგებია ყველაფერი რა ყველას მშვიდობა უნდა და ომი არავის არ უნდა ახეთ ორი შეაშინე ხალხი ამიტომ აი ასეთ რაღაცებს ახლა ადამიანები ვერც აფიქსირებენ და არც უნდა და თან იმას ართულებს რა აი მომქმედი ხალხი რომლებიც არიან 60-იანელები და ძირითადად 70-იანელები 80-იანელები და 90-იანელები ცოტა არის პარლამენტში ეს ხალხი სულ ყველა საბჭოთა სკოლა გნოსეოლოგის წარმომადგენლები არის რომელთაც ესენი არ გაუაზრებიათ და საბჭოთა იდეებით მოვიდნენ მხოლოდ სოციალისტური სისტემა კაპიტალისტური სისტემით შეცვალეს მატერიალური დოვლათი და აღარ ცხვენიათ რო გაკაპიტალისტდნენ და კაპიტალიზმის თანახმად ადამიანი უნდა დაჩაგრო როგორი თეორია ესეთია შენ არა გაქვს შინო აი მე შინო მაქვს მე მუშაობ ძმაო შენ ხელი გაანძრი ახეთ აი ეს არის ჯერჯერობით რუსეთში და საქართველოში კაპიტალიზმია ორივე კაპიტალიზმი ამიტომ ორივე კაპიტალისტური რუსეთი და საქართველო უფრო ახლოს არიან ერთად ვიდრე კაპიტალისტური საქართველო და სოციალისტური ევროპა გამორიცხულია რა ევროპაში ამ მოცულობი აი ამ მონაცემებით ევროპაში გაერთიანება გამორიცხული არ მიიღებს ევროპა არა ვერ ხვდებით ამას დრო არის უნდა მოხდეს თაობის ცვლილება და მანდ ეს ველური კაპიტალიზმი უნდა გადავიდეს აი განაწილდეს უნდა ესე არ არის კაცო ეს არა მილიონერები რომ პარლამენტში ზიან. რამდენი მილიონერია პარლამენტში რა? ლობისტები არიან თავიანთი ბიზნესებისა. მოსახლეობა ისე სიღატაკეში აღმოჩნდება, ვინც არ უნდა მოვიდეს მათ. აი მას როგორ შეცვლის ნათელაშვილი? თვითონ ბურჟუა არის. ანუ იაგოს იდეები რა არის? ვერ გაიგებ რა უნდა ამას. აი რა შედი და მოусმინეთ რა თავის ბლოგერი, თავის ის რო აქვს რაღაცა ინტერესი. ამას ხალხიც არ აღყავს. მითხარი რამდენია პარტიის წევრი კაცო? მარტო შენ დავგომ მეორე ძმა კაცი სამი რო დაждდებით ჰერმან საბო და ვახოლ მეგრელიშვილი ეგ არის მთელი საქართველო კაცო ვინ არის შენთან აზერბაიჯანელი მოსახლეობა შენთან არის საქართველოს მოქალაქეები აზერბაიჯანელი მოსახლეობა სომხური მოსახლეობა შენთან არის ეგენი ეს ელექტორატი არ არის ერთად აღებული ესენი 500000ია ერთად აღებული აზერბაიჯანული და სომხური მოსახლეობა საქართველოში შენ ეს გადმოიბირე ვინმე იქიდან შენი იდებით ესენი მოიხიბნენ. თუ მარტო იმისთვის არის რაღაც გარკვეული უბნისისა ხარ რაღაცა პოლიტიკოსი. და რაღაცა ქუჩა აგირჩევს იქა შეხვალ დაჯდები და მე ბიზნეს შეეტენები. ასე რომ არ გვინდა ეს დონკიხოდური იდეები და მიზეზე ამისი თავში ვილაპარაკე რა არის. და საერთოდ რო დავიყვანო ჩვენზე ჩვენზედაც პრობლემა სამუშაო ჩვენ თვითონ ჩვენთანგანშია. თვითონ ჩვენთანგანში. და კიდე გამიმეორებ იმ არადეულ ჭეშმარიტებს. კამათში ჭეშმარიტები არ იმატება. ეგ გადააგდეთ ეგ აფორიზმი. არ გიფიქრეთ ამ საკითხზე. და საერთოდ მოკამათები ვინ არიან? რა სოფხელობით მოდიან? რო უნდა დაიმადოს ჭეშმარიტება, რომელიც წარმომადგენელია, თქვა ჭეშმარიტების როგორ დაიმადოს, თუ ერთი არის მატერიალისტი, მეორე იდეალისტი. აქ ჭეშმარიტება დაიბადება? ჭეშმარიტება დაიბადა მაგალითად როცა ესეთი რესპუბლიკელების წარმომადგენელი და დემოკრატების წარმომადგენელი რო გამართეს დებატები. იქ ჭეშმარიტება დაიბადა. რამეთ გაიგეთ? არა, იქ იყო შეჯიბრი. ვინ ვის აჯობებდა და ვინ ვის დაამარცხებდა, გამარჯვებული მსხვერპლზე გადავიდოდი. სად არის ჭეშმარიტება? რა არის ჭეშმარიტება? ვინ იცის რა არის ჭეშმარიტება? იესოსაც ეგ არ უთხრეს. და მე ბერძნებს ხვალ შეხედულება გაყოფილი დოქსა და ალათეა. ერთს შეხედულება, მეორე ჭეშმარიტება ალათეა.
რატო ამსხვამდნენ ბერძნები ამ განსხვავებას? და ჩვენ ახლა ვიურებთ ხომ შეხედულებებს, რატო ასაღეთ როგორც ჭეშმარიტებას? ადამიანი არის ჭეშმარიტების მატარებელი? Tu çoğun çeşmelerde biz materyalleri rahatmi dahil ağam skeleli daha mertsiz zaman. Satama şu var, azar eli geliyor, itama şu akı mürts mu ne uba? Azar uk bevran mı yapıyor? Çoğun cehr kide cehr bevri ya di samuşa o. Ta sutsa da adam yani hem ayıt kaç yerde semayın sıra akla sakartoloşi. O labr zeni ruari man. Velam bu politika ayıt ise eğer uçsana uğrayar ise sakartoloşi. Na akıt rama babi parti mi ya? Velam xseneli ruari. Ağır salonun zorabı şu saat Rus prensidenti bağında. İse gayet bayım Orbelian'ı bir saat sahleşit çöre bağ. Ruar gine iki tane xlabe ve verat etkin ya madamiyen şu. E çok tabi sahli ya. E çetre orga uzelende bağ madeden gamusla. Ta sunsir ya xlabe parlamentçi bayım sunda şevides. Tajides. Ta iyi kost kabilla tika. Radyo bile xo ama saksiyet kabili muhutse bak ede narnarit gataros. Samuzat tertemizli sarık, ede otkinceli. Samuzat otkinceli. Ama şu başı tuvarız ayıksa, ne sen radyo bia, tıkabil mi kutsa bulu bas. Ho, ama sabır zene çi, tıkabil atı indaga beyrefs. Sabır zene tirari, saprangeti. Ho. İki tan gamo vida, pensiya ki yak da, tu akla rakete bir çöne atı da, sit kaze bir zahir. Homeli rakete az gamo yüzeri de rakete atı kani skuar goni atı say, rakat say, aguri. Bir milyon evi cide be, akla da rat omkats milyons gaimetebs sakartvelos ez dvidi pativia raketa rogo esrolon chven ese ge ragsas tsarmovadgent me ese aguikvam tu raketa mesrola romelimem vitqi ro magari kveqana vart ra tsarmovadgent chven ratuna raketa sakartvelos gadaucheri gazi da damtarveba magis ambavi ertemais dairevian ari qo ro ega raketa ara imas gvesviris rusi da ai rusetsi jari shemovardeba chventan da detas gvitirebs ha ven gitkhrat ega Fiyin git kırat. Areullo bat tu mand epicentri zarmo ikonat. Tbilisi ruvari da kapart oda da miyakçı ya im teritoriyas im monak ve çömeç abhazeti es ruseti çayıp me. Maşin çayır eva. Hem de orası çamk elmodi ses gavube dure bata. Me manda var da ratı mide ise dalga areullo bise akam da şemoyu. Ha maşin şemoyulen da dağla gepen. Tu areullo ba ikna. Tu arada tu mak rustavili ise argatsil de ba. Dagi xoçı ya tertimane. Tertkıl xoga akete gruse me. Şemoyu da ne tanke bit. 91-12 წლებში შემოვიდნენ რუსთაველის პროფილზე რუსული ტანკები იყო ქართველები და დაძლებდნენ ერთმანეთს თოფებით რაღაცას ისე იტყვით ხოლმე რომ აი რუსები რაკეტას აი დაგვიპყრობს და რუსეთისკენ მიგვათრევენ რუსეთისკენ არა იმისკენ მიგათრევენ ხა დიდი ხანია საქართველოს ჯოჯოხეთში მიათრებს საპატრიარქო ძალიან დიდი ხანია ჯოჯოხეთში გაისტორა მთელი ბაგრატიონების დინასტია ამ დამპალმა და წაართვა ტახტი ახლა ჯერი ხალხზე არის Daha mı saravin ara piksiyers? Es titkosu, kos rahatsa rahatsa gamona tebe da çeşmari tebe. Sırlı çeşmari tebe. Ali sapatri yer, kota samudelu eba. Adam ne kote tebe ara ağaç evine bir turamız gada çıktım sadece ağır mede ağır tuken. Zala oble bir spes bıçolari da. Atara maşta bir tat segri yer eri ama gel tay diyalog yapşı da sırıtsa diyalog yer tapir spes bir şey kurtarı. Kat Romelgaça reaksiya Romelgaça isa garapke nu gadatsema reaksiyashi ra inga Grigoliasdan mere formula ra mogisveniat ra rogori dapirispirebebia ai ertmens aratslian laparaks ai khla khanats iqo kide romel arxze kho kirchis imaze miizves patriot alliance ert tsaromadgeneli da ik iqo iago iagos usmenda mis gamosvlas ratkomda iagos saubarshi verapes ver gaigebt ise ra unda amkats ra ხო კანტს გაუგეთა ამ კაცს ვერ გაუგე რა უნდა მოკლე ფორმულები თუ რა თქვას კანტის მესმის წარმოიდგინეთ რა ჰეგელის რაღაცა გავიგე ხო და პატრიოტ ალიანსი წარმოადგენელი ხო და უსმე და არ გააწყვეტინა არც და არაფერი ჯერი დადგა ამის ამ პატრიოტ ალიანსის წარმოადგენელი ვიღაცა ახალი ყავთ ვიღაცა ხო დაიწყო ლაპარაკი ხო ყოველ სიტყვაში ეგო ჩავხდებოდა და მე აგრძნობინა მე ხო თქვენი აზრების ეს გისმენდი მიუღებელია მაგრამ შეგეკამა თეთრამეშიო მაცალე რა დავასრულო რა ჩემი გამო მაინც უხდებოდა იცი აი ამ პატარა ნიუანსში ამ პიროვნებამ უფრო კულტურა გამოიჩინა და ეს რატო უბათილებდა მე ვერ გავიგე თუ სწორედ თქვი ყველაფერი იმ კაცზე ხარ და დამოკიდებული და იმას გინდა რომ შეტენო აზრები ეს როგორ ტენის თავისას აი ეს პატარა ნიუანსებს როცა
ვაკვირდები მე ჩემი ანალიზით უსმენ ამას იცი და მე გარკვეული დასკვნები გავმაქვს პიროვნებაზე. ხო. და მართლაც ისეთი რაღაცები თქვა არგუმენტები რომ ადამიანის მეტს თან გირჩზე მოიწვიეს ეს. გირჩის. ბუნებრივია ხო და რაკიღა შენაც მომიწვია შენ ახარ ყველანაირად ისე რომ უნდა დამჩაგო რომ კაცო არ მალაპარაკო რისთვის მომიწვია მაშინ. ხო და აი აქ გამოჩნდა იაგო რომ უკვე თანდათან ამბიცია ეზრდება ამას. ხო ისე რომ და ეს მე ხო იცით რომ ის მაღლა აფრინდება რა აფრა აი და გასკდება ყვახივით. და ეს პატრიოტ ალიანსის წარმომადგენელი წნარად მშვიდად ინზახის მოსაზრებას რომ ეს გარკვეული მოდელი რაც აქვს თავში და კერძოდ ის რომ აი ეს რაც არის დასავლეთის ღირებულება სხეული როგორ არის ჩემი რაც მინდა იმას თავისუფლება როგორ შეიძლება ყველაფრის თავისუფლება მივცეთ ადამიანებს შეიძლება მართლაც ყველაფრის თავისუფლება ხო აი მიუშვათ ეს პატარა ერი ესე რომ ყველა ნარკოტიკები მოიხმაროს ხო აღარ იქნებით ერი და ამასთან უფრო გარკვევით იყო რა უნდა მოსახლეობისთვის რომ მართლაც რაღაცა უკეთესი და ის რას ეძახის თავისუფლება რაღაცა ვერ გაუგია რა თავისუფლებას ანიჭებ სახელმწიფო საძღუდავს ამ თავისუფლებას მე სახელმწიფო და პიროვნება ეს ყველაფერი ამას შესწავლილი აქვს ისტორიიდან რაღაცა შენი წარმოდგენები გაქვს ფანტაზიები ევროპაზე თავისუფლებაზე და საქართველოს შეიძლება მოარგო და არ ითვალისწინებ დღემდე რაღაც საპატრიარქოს რაღაც გარკვეული იმას მოდი რა თუ შნო გაქვს გამიკრიტიკე ისა აიღე ჯერ ეს ბარიერი აიღე იმიტომ რომ ასე თუ ისე ეს მაინც ისეთ რაღაცას ლაპარაკობდა პატრიოტ ალიანსის წარმომადგენელი რომ გამოხატავდა საპატრიარქოს იდეასაც კი არასამბოლოებით აი რომ ადამიანი უნდა იყოს არა ისეთი თავისუფალი რაც უნდა ის გააკეთოს ეს ხო სწორი არ არის ოჯახში თქვენ რაც უნდა ის გააკეთოს შვილს მიუშვებთ ოჯახში თავისუფლებას ანიჭებთ არასრულ წლოვანს მე ხო გააუბედურე შვილი არა სანამ იგი არასრულ წლოვანია თქვენი მეთვალყურების ქვეშარი და იმედს იტოვებთ რომ როცა სრულწლოვანი ხდება უკვე ისეთი დამოუკიდა მას შეუძლია თავის მართვა ისე რომ არ დაზიანდეს და თქვენ ზიანი არ მოგაყენოთ რანაირად შეიძლება ბავშვს შეუტანოთ რომ ისე რა არის შენი სხეული შენია რაც გინდა გააკეთე დაიხატე რაც გინდა ისე მოიქეცი ამ სხეულს რა თეორიებია საიდან აიღე ეგ არა რეებს ბოდავ კაცო ამიტომ რა სამსახურში დგეხარ ეს სჭირდები შენ გასამაგრებლად ქოცებს რომ ასეთი სისულელები ლაპარაკო რათა უფრო მეტი ხმები იქითკენ წავიდეს ანუ რა იდეები ეგა საიდან აიღო სად არის თავისუფლება ან ამერიკაში ან კანადაში აი სად არის რომ და დაადე ხელი და ვინც გაათავისუფლეს ჯოგი იმას დაკეტილი აქვს ბარიერა სოციალურ კიბეზე ვერ ავაზემოთ აი ვინც დაიხატა სხეული თავიდან ბოლომდე ვინც ბარებში დროს ატარებს ბოზობს იმისთვის დაკეტილია სოციალური მაღალსაფო ვერ წავა და რა ესე იგი მასა ცხოველად ვაქციოთ საქართველოში ახლა ეს იდეები რომ აიღე იქიდან გონიათ ეს კარგია და შენ იცი რომ აქ მრავალი 300 მილიონი არის ხო ამერიკის შეერთება 340 მილიონი ასე რომ ასეთ რაღაცებს რომ შენიშნავთ ეს თავისუფლება გონიათ არის და მე ვის ვათავისუფლებთ მე ეს ისეთი თავისუფალია რომ რამე ზიანს მიაყენებს სახელმწიფოს ის ამ თავისუფლებით თავის თავს აზიანებს აი აქ თუ ადამიანი გაათავისუფლეს ჯოგი ის თავის საზიანოთ იქცევა ასე და დუმ სახელმწიფო იმიტომ რა თქმა გინდა ესე წათი გინდა მოწიე დალიე აა წამლებსაც აძლევს ადრე ხო უკრძალებდნენ წამლებსაც აძლევენ ეს იმას ნიშნავს ეს განწირული ეს ხალხი თუ ვერ შეესმინა ვერაფერი და ეს მინდა მე საქართველოში დავნერგო და ეგ არის სწორე რა სამომ კაცო რააცა დაფიქრდი რა ასე კი არ დაიწყო თავიდან ამერიკამ თავიდან ასე კი არ დაიწყო ნარკოტიკებს კი არ აფცელებდა 200 წელს უკან ამერიკის შეერთებული შტატები მოქალაქეებზე ეს უკვე აი რომ გავიდა ფუფონებაში გავიდა ჯოგი გაიზარდა რა ამერიკის შეერთებული შტატებში 200 წელს უკან 340 მილიონი იყო მოსახლეობა ასე რომ ეს ნახირი რომ დაგროვდა ნახირი უნდა დააკავო ნახირს რა უნდა აი ნახირს დროს არ ებაგინდა აი რა ადგილია ფულს გავაკეთებ შენზე ფულს ვაკეთებენ ნარკოტიკებზე სახელმწიფო ვაკეთებს ფულს ალკოგოლზე და ყველაფერზე პაპიროსზე ეგენი არაკეთებენ და მართავენ კიდე აი ერთი რამე გააკეთე და თან კიდე დაიწყეს ამ ჯოგირი რო გამრავდა უკვე ქალაქი დაიყო გარკვეულ უბნებად და ნახირი ცალკე უბანში ცხოვრობს და იქ მტერმა იცხოვრა
და გარკვეული საშუალებები ცალკეობაშია, ელიტარული ცალკეობაშია. ხედავთ, როგორი დიფერენცირებულია ქალაქში სოციალური ჯგუფებიც. Da ama sakat eben pasabiz mama tebit. Ez garmitsadi am korpushi me. Ro shemoide su nakhiri iqo, pasebi moumates moumates gavida akidan nakhiri, siqnare chamovarda da ez nakhiri sva imashi gadenes. Midenian miden da garkveuli egre tsuduli geto ragatsa sivtseebshi is khalki ikidan ver gamonda. Politsiats ikar shedis, dagichamiat ertmaneti. Ai amas tvakus adevneben. Da ez ra tavisupleba gatso isa. ეს თავისუფლება არის, ვისაც უნდა და ეს არის წორე. ჰ. ისინი უკვე ასოციალური პიროვნებები არიან, დეკლასირებული საზოგადოება არის. გადაყნილები არიან, გაცხოველებული და საცოდაობა როცა ასე ექცევა სახელმწიფო ადამიანებს, რომ მიუშვეს თავის ნებაზე. აი, რა მოგცა ჩვენ ათეისტურმა გაგებამ თავისუფლების შესახებ. რას გვეუბნება ბიბლია თავისუფლებაზე? ადამიანი თავისუფალია. Biblis gagebit adamiani damokidebuli arseba 10000 jer metkvia da 10000 mertetats vizaxi. Gmertma adami gaachina masze damokidebul arsebat. Da soret tsodo ari gmerts dashorebuli adamiani. Gaqvetili kavshiri da sigdelia. Ro gmertan kavshiri gaqada. Adamiani gmertis gareshe ari ise? Gmerts moshorda. Magram agaravizi agarani damokidebuli. Ki ბიბლიის თანახმად სატანას. ხო და სატანიდან გამოსყიდვა არის და საკუთარ თავზე კავშირის აღდგენა არის იესო ქრისტე. აი ეს არის მარტივად რა უნდა ამას ციტატები და რაღაცეები რომ დაიწყებთ. ფუნდამენტი თუ არის ეს ადამიანის დოქტრინა და დოქტრინა არის ფუნდამენტი, მე ვერ ამაზე შენდება უკვე შენობა ქრისტიანული და მან ცხოვრება უკვე გასაგებია რამდენად სასიამოვნო. და ახლა რა ვთქვავაზომენ, რომ ადამიანი არ არის დამოკიდებული, დამოუკიდებელი არსება არის. და ილუზია ამდა, როცა ღმერთი შემოყვავს, ო, ეს დამოკიდებულება არის. რა თმინდა ღმერთთან? აა, რელიგია დამოკიდებულება არ მითა. და ჰუმანიზმი თავისუფლება მითა. მე სად არის ეს თავისუფლება? ჰე, მაჩვენე. სად არის? რა ტყუილებს იძახის, ხო? იაგო ბადონი, იაგოს ნაირი ხალხი. რა თავისუფლება საინჯებ ადამიანს? ის სატანასთან არის. შენ იქით უბიძგებ კიდე და სოციალური იმეებშიდაც ათავისუფლებ მაგაგებ და ნაკოტიებსაც უყრი? მე არ მოგეთხოვება ამაზე პასუხი. და სახელმწიფო ისეთი ორგანიზაციაა, რომ ადამიანებს ათავისუფლებს? კი არა, ზედმეტ ხალხს აძლევს უფლებას დაიხოცეთ. ეს არის განსხვავება კომუნისტური ათეიზმისგან, სადაც ყველა ადამიანი ღირებული იყო ათეისტური იმით და არ შეიძლებოდა ადამიანი სახელმწიფოს ვთქვათ გაეწირა ნარკოტიკები და კურნალობდნენ. დაიჭერდნენ სახლში, წაიყვანდნენ. ხო, ყველას კურნალობდნენ, დაარბებდნენ ბარდელებს, დაარბებდნენ ნარკოტიკული მეებს. და ეს არ იყო სწორე. უბრალოდ ღმერთს მოწყვეტილები აკეთებდნენ, იმიტომ რომ თვითონ ღმერთი იყვნენ და ვერ გაწოდნენ, რომ არ ყოფილი ადამიანი ღმერთი. არაფერი არ გამოვიდა, ხელი ჩაიქნეს და გადაყარეს ეს ხალხი და ამ გადაყრილი საქართველოს მოწმევართ ახლა დღეს. და აქ კიდე შენ კიდე ახალისებ ადამიანს ექსკრემენტი მიირთვა საქათ და ნარკოტიკები და დაიხატოს რაღაცებს და აგერ გოგონებს გაათახსირეთ თქვენ 12-13 წლის გოგოები სვამენ, პაპიროს ეწევიან, ნარკოტიკებს და ცარიან, კლუბებში დადიან. და ეს სწორია, კაცო. რა არის და ეს მისი რა არის სწორი ხალხო, ეს ათეიზმია. თან როგორი გაგებით, იცი? ლიბერალური ათეიზმი, ჰუმანიზმი და არა კომუნისტური, რომელიც ადამიანზე ფიქრობდა მაინც, მაგრამ არაფერი არ გამოვიდა. უტოპია იყო და იმიტომ ახა ჩვენი მშველელი მეგობრებო, მართლა რო იყოს ადამიანი რა კარგი რამე იქნება ისე რა. თავდაპირველად გვაქვს ესეთი გაგება, იცით, აი მე ბავშვობაში ყველა ჩვენთაგანს დედა და мама არის როგორიც ჩვენი მშველელი რა და არ ფიქრობთ რომ ესენი ერთ ჩვენად დღეს მიგვატოვებენ და თავჩებით უმაგისოთ გამიგეთ. მე ვიცი ოჯახი საქართველოში, რომელიც ძალიან დამოკიდებული იყო ოჯახის წევრი, ბავშვი, რომელიც გაიზარდა დედა და დედა სულ მუდამ ამას დაყვებოდა. სულ მიმულიყავდა ბიჭი, გამიგეთ, და ლიმიზების გამო. იმდენად დამოკიდებული იყო ეს შვილი დედაზე, რომ დედას ყოველთვის ეცუხებდა, ვაი მე ეს როგორ იქნება, მე რა აღარ ვიქნები. ხო და მართლაც ერთ ჩვენერ დღეს ეს ქალი არ დაიცვალა. 85-6 წლის ასაკში და
უკვე ის გაზრდელი იყო ის კაცი, დედაზე დამოკიდებული სულ დედასთან, რომ დედა გამოეცალა და დედის სიკვდილის მერე სახლიდან წავიდა, გაიქცა და დაიკარგა. 8 წლით დაიკარგა და ეძებდა ერთადერთი ძმა ყავდა მას და არც პოლიცია დაეხმარა არაფერი და ერთჩვენიერ დღეს 8 წლის მერე გარკვეულმა ადამიანებმა რამოდენმე იპოვეს სადაც იყო და თურმე სადღაც რომელღაც საქართველოს ერთ-ერთ კუთხეში ვიღაცა მოჯამაგირე თამუშავებდა ამას. წარმოიდგინეთ, იქიდან გამოიყვანეს და შემოყვანეს. ესე იგი, ესეთი ადამიანები, რომლებიც დამოკიდებული არ ადამი დედაზე და დედა მოუკვდა, ეძებს ახლა ისეთ ადამიანს, რომელსაც დამოკიდებულება ექნებოდა იმ გაგებით, რომ არაფერი არ მოვიდეს. ვიღაცა კითხვა სიტყვის, ძმაზე დამოკიდებული არ შეიძლება ყოფილიყო. არა, ძმა მას აიძულებდა, რომ დამოკიდებული კი არა, დამოუკიდებელი გამხდარიყო. და ფიზიკურადაც ხანდახან უწორდებოდა. იმის შიშით, რომ ეს მიჩეული იყო დამოკიდებულებას, ვერ გადიოდა დამოუკიდებლობაში და ამას არ შეამონებდა, რომ სად გათრიო მე შენიყავი დამოუკიდებელი. ამიტომ ფიზიკურ კიდევ მეორე შეხების გაექცა და წავიდა და სხვაზე დამოკიდებული აღმოჩნდა და იქ მონჩულობდა, მუშაობდა და მუქთა ის ვიღაცა მუქთა თამუშავდა. წარმოიდგინეთ, წამოიყვანეს და მოიყვანეს. წარმოიდგინეთ, ეს არის 90 წლები. ხო. 8 წელი. ყდარი ეგონათ. მე არ მივიღე ეს და ვიზახთი არა. ცოცხალია მეთქი, მოძებნა უნდა. არ, ცოცხალია, მოძებნა უნდა, მოძებნეთ. სულ ამას ვიზახთი. რომ ელაპარაკებოდა მისი ძმა და მართლაც ერთჩვენიერ დღეს 2-3 პიროვნება მოძებნეს ეს. და ცოცხალი თავით არა თქვა, ვისყავდა ეს იქ თქვა, აი, რომ რამე რაღაცა იმიტომ რომ მასე იყო დამოკიდებული და ალბათ იყო ბედნიერი იქ და სულაც არ უნდა და თქვა შემოსულიყო სახში და ძმაზე ყოფილიყო დამოკიდებული. იმიტომ რომ უმცროსი წოლებით ძმა იყო უფროსი ის. და ეს არის წლები 35-40 ამ რაიონებში. წარმოიდგინეთ. ხო, ხედავთ ადამიანი თვითონ არის ესეთი არსება, დამოკიდებული არსება. ასევე ვიღაცა იტყვის, ის თუ დედაზე არ იყო დამოკიდებული, ვიღაცაზე ხომ უნდა იყო დამოკიდებული? ის კიდე ან ცოლზე იქნება დამოკიდებული, ან რომ ვიღაცა ქვეყნის კანონებზე. გადავთ. და როცა არასწორად ზდით ოჯახში შვილებს, იმას კი აფიქროთ, ერთჩვენ დღეს ჩვენ დავტოვებთ ამას და ცოდვა არ არის? ჩვენზე დამოკიდებული ვნებას არ ვავნებთ არაფერს, ხო? ის დედაზე დამოკიდებული სულ გადაყოლილი იყო შვილს. პრობლემა დედიდან არ არის. ხო, სიტყვა, ხო, საჭმელი, სასმელი, ყველაფერი უფრთხილება და სულ გადაეფარება მას, ყველა არ ჯარში გაუშვებს არაფერი. მაგრამ როცა დედა აღარ არის, ესა აღარა ვიზია დამოკიდებული, რა ვქნა? ხედავთ, არსით ყველა ადამიანი არის ასეთი. ხო და რო ავწიოთ ეს მაგალითად, რატომ უნდა ვიყოთ თუ არს გავიგებთ როჯი დამოკიდებული არსებობთ, აქ შემოდის ღმერთი და იმაზე უნდა ვიყოთ ყველა დამოკიდებული ჩვენ და ყველაფერი დაალაგდება. ანუ ქრისტიანობა არის დამოკიდებულება ძირშივე. ღმერთზე დამოკიდებული არსებანი ვიყავით და ვითომ ჩვენ რო გაწყდა კავშირი და ტყავი გავწრა და აი ადამიანის ისტორია და სატანამ მოგვატყუა. მოატყუა სატანა ადამი და ჩვენც მასში, რომ ჩვენ ვიქნებოდით ღმერთისნაირი. ამ დროს ღმერთისნაირი ვერ გავხდით და ღმერთსაც დავშორდით. მაგრამ ღმერთმა თავისი სიყვარული ბოლომდე შენ და არ დაგვანება თავი. აი ეს არის უდეს სიყვარული. როგორც ის დედა არანებებდა შვილს თავს, მაგრამ იგი უკვდავი არ იყო და ის აწუხებდა, რომ მე რომ მოკვდები ამას რა ეშველება. ამიტომ არ არის სწორე, როცა ღმერთის ადგილს მშობელი დაიჭერს და შვილი მასზე დამოკიდებული სულ ელოდება, უცებ გამოეცლება ხელიდან და რამდენი ოჯახი ესე გაუბედურდა. აი არასწორი ჩვენი მიდგომა. და ამას არაცნობიერებს არავინ და სახელმწიფოც რა არის? სახელმწიფოს იდეა რა არის? სახელმწიფოს იდეა არის დამოკიდე ერთმანეთზე დამოკიდებულების იდეა არის. კანონებზე დამოკიდებული მუშაობთ მამა თავრობის წარმომადგენლები და ამ კანონებზე დამოკიდებული ყველა მოქალაქე. და კანონზე დამოკიდებული რო ხარ, ხიფათი აქცდება. თუ კანონიდან ამოვარდებით, ლაპარაკი არის კანონი, რომელიც არის გათვლილი არა ვიღაცა სულელის მიერ დაწერილი. არამედ კანონის საფუძველზე რაღაც ცოტა იდეა უნდა იყოს, ზე იდეა და არა რაღაც მატერიალიზმი. და თუნდაც კომუნისტებსაც ჰქონდათ კანონი. აი მასზე დამოკიდებული ეს სხვანაირად არ გამოვა. და თუ მე ადამიანი ესე იგი შევა იმ ილუზიაში, რომ მე არ კანონს არ ვემორჩილები,
უკვე გაუბედურება იწყება. ხო, კიდე დაარგინდა ესე ვარ, ამიტომ არის გვასწავლეს ახალ რომ კანონი სახელმწიფო ღმერთიდან არის. და გაცილებით ბედნიერია სახელმწიფო რომელიც სახელმწიფოში ღმერთს კი არ განდევნის სახელმწიფოდან. სახელმწიფოში ღმერთს დაისწარებს და მისი მითითებით სოციალურ ინფრასტრუქტურას გააფართოებს და ანუ იმის დამიხედვით რა სოციალური ახალი უჯრედები გაჩნდა. და არა ისე საწინააღმდეგო ღმერთ საწინააღმდეგო რაღაცა მორალური იმებს რო აფართოებს ადამიანს და მეორე ამას კანონით იცავს. როგორც არის ტრანსგენდერობა, ჰომოსექსუალი. ეს კი აბსოლუტურად ადამიანებს აუბედურებს. არც ერთი ჰომოსექსუალისტური ბედნიერი არ შეიძლება იყოს და არც ტრანსგენდერი, იმიტომ რომ ცოდვილი ბუნების მატარებელი ესენი. სქესის გამოცვლა ეს არნიშნავს ცოდვილი ბუნების გამოსყიდვას. ხა ცოდვილი ბუნება ქალი იყავი და კაცი გახდი, ან პირიქით კაცი და ქალი გახდი, ის ცოდვილი ბუნება იქით არ გადაყვება. და როგორ იქნება ბედნიერი არ გადამალიო? ეს ხო ილუზია. ამიტომ ჰომოსექსუალიზმი ძირშივე მცდარი დებულება, ისევე როგორც ღმერთს მოწყვეტილი ადამიანი განწერულია არადისობაში ტანჯვისათვის. ღმერთის გარეშე იქნება იქ. ეს ყველაზე კარგად ალბათ ადამ და ევამ შეიგრძნეს რა არის სიკვდილი სულიერი. ჩვენ სულიერი სიკვდილი არ ვიცით, ვიბადებით, უკვე სულ მკვდარი. რას ნიშნავს მკვდარი? ღმერთთან კავშირის გაწყვეტა და საზოგადოებაში თუ დაგვახედრეს ღმერთი როგორც ასეთი რეალური, აი ამასთან ჩვენ დაგვაახლოებს ოჯახის წევრები და ჩვენი კავშირი აღდგება ღმერთთან იმ იესო ქრისტეს დამსახურებით, რომელმაც გამოგვისყიდა სატანიდან. ისე სატანას ჩვენ ვერ მოშორდებით, ჩვენი ძალებით სატანას ვერ მოშორდებით. გამორიცხულია. პირიქით ის არც ვიცით რომ სატანით ვიმართებით. თუ სატანას არ უთქვია ღმერთს მოშორდი და ჩემთან იქნები. მან თქვა, ჩემთან კი არ იქნები, შენ იქნები დამოუკიდებელი. და არამართლებს ამას ბიბლია არანაირად. ღმერთს მოწყვეტილი ადამიანი უკვე დამოკიდებულია სატანას. ამიტომ არის სამყაროს ღმერთის გარემოდან გადმოგდებული, აი დამარცხებული თუ ჩამოგდებული სატანა და წოთისოფლის თავადი იმიტომ არის. როიცოდა იესო მეს, აბა რა მისია ქონდა იესოს გარდა იმისა რომ გამოესყიდა ცოდა დაცემული ადამიანი. ეს მან შეასრულა. შეასრულა. მან შეასრულა. და ეს არის აბსოლუტური აქტი. აბსოლუტურად ყველასთვის ადამიანთან ეხლა უნდა მიიღოს ადამიანმა რწმენით ეს. რწმენა კიდე ფაქტებზე დაყრდნობით არის. ფაქტები კიდე საფუძველში არის. ამის გააზრება ჩვენი ლოგიკური ოპერაციით არის და ლოგიკური ოპერაცია თუ უკვე დანაგვიანებულია მანამდე წარმართული სატანური ლოგიკით, ჩვენ ინტერპრეტაციას ვახდენთ სატანური ლოგიკით და სატანას ჩვენ უკვე ვაცხადებთ როგორც დადებით იმას და ეკლესიებიც არის მაგისიდან. ქრისტეს კი ცოტა ისე აგდებით უყურებთ. და ასეთ შეგნებას სადმე ყავს სამყარო, აგერ საფუძველი შე არის. დაიწება ესა და კიდე აი რომ ეს გამოსყიდული. ახლა არჩევანი ჩვენზეა დამოკიდებული. ან ავირჩევთ ამ დედამიწაზე რომ ვართ ჩვენ რო გავიგეთ ეს ინფორმაცია, ღმერთს მივიღებ და მიჩვენი ცნობიერებას ის ჩამოაყალიბებ საფუძველზე დაყნობით, ან კიდე ვარსეუნებით. ძირითადად ადამიანების დიდი უმრავლესობა ვარსეუნებოდა ჩვენი მყოფებით ეპოქაში, სადაც ქრისტიანობა საერთოდ მიუღებელია მასიურად და დაცინების საგანად არის. და მეორე შემთხვევაში ქრისტიანობა თუ სარდაციან გადამუშავებული ვარიანტით, ნაციონალური ფორმით და ნაციონალური ფორმით რუსეთში, საქართველოშია და საზღვარგარეთ კიდე ლიბერალური ფორმით დატოვეს. მაგრამ იგი სახელმწიფოში არ ერეო. ამიტომ ჩვენი სულის ხსნა სახელმწიფოზეა დამოკიდებული. ხო და იცოდა რა ღმერთმა მომავალში იგი ყურება, აგერ ყველა ენაზე წიგნი აქვს დღეს ყველას. დღეს დეფიციტი არ არის. ბიბლია წაიკითხოთ პლანეტის მოსახლეობა მშობლიურ ენაზე. 7000-მდე ენა და დიალექტია. 3500 ენაზეა ნათარგმნი. ყველა სხვა ქეს ციგნი. ახლა არ მითხრათ რომ იკრძალება რომელიმე გვა თვით ისეთ ყრუ ქვეყნებში როგორც მუსულმანურია, ეს ციგნი არ იკრძალება. ნათარგმნი არაბულ ენაზე. თურქულ ენაზე. ყველა სახელმწიფო ენაზე ბიბლია ნათარგმნია და რომც ეს არ იყოს ინტერნეტში მაინც არის იპოვის ადამიანი. ბოლო წელიწადში ორჯერ ქრისტეს სახელით ჩერდება რაღაცები და აღდგომა. ესა ყველა მიცის და დაინტერესებული ადამიანი იტყვის, ვინ იყო ასეთი ესპირონება, რომ უცებ ეს აი ასეთი გრანდიოზული დღესასწაული ხო თუნდაც თურქეთში თუ არ იყო უკმე დღე, მაინც ზეიმობდნენ. თან კვირა უწევს ყოველთვის. ხო?
კვირა. აღდგომა, კვირა. შობაც არის და ეგ მცოცავი არის კათოლიკური და მართლმადიდებლურის მცოცავი არის, მაგრამ შობა არის ძალიან ისეთი მოცემული 25 დეკემბერი. 25 დეკემბერი დასავლეთში ძველ და ახალი სტილი მაგას განსხვავება არის ორი კვირა მეტი არა, მაგრამ ეს იცი არის. ერთი ძველი სტილით, მეორე ახალი სტილით. და დაინტერესებული ადამიანი ბოლობოლ არ დაფიქრდება, ვინ იყო ეს ასეთი, რომ რა გააკეთა ამან ასეთი, თუნდაც ამ აი ამ კითხვით შეიძლება მივიდე ამ წიგთან. ასე რომ ვერ გაიმართლებს თავს. რომ არ გიცნობდი, არ ვიცოდი, რომ წარდგებით იქა. რა საუკაცო დღეს რომ ინფორმაცია იესო ქრისტეზე, არც ერთ ეპოქას ესეთი ინფორმაცია არ ქონდა, იქ სხვა იმით იქნებოდა ამის გავრცელება. ცოცხალი ადამიანები დადიოდნენ კარდაკარ. დღეს აგერ ინტერნეტის მეშვეობით ნებისმიერი მოისმენს ქრისტეზე ყველაფერს. ბიბლია ყველა ენაზეა. ინტერნეტშია, სიმფონიებია, ყველა, მაგრამ რაც უფრო გამრავლდა, ეს უფრო გულგრილი ადამიანი ამ ღმერთის წიგნის მიმართ. და პრობლემა ეს არის და არა სხვა რამე. დააქს. ხო, ძალიან დიდ როგორც ვახება. ხო, და როგორც გუშინა ვთქვი, მოსმენა უფრო ძნელია მეთქი, ვიდრე საუბარი. იმიტომ რომ საუბრის პროცესში ხარ, მე რომ საუბრობ, თავისთავად ჩემი აშენება არის ჩემ საუბარში. და უბრალოდ დამწერე პიროვნებები ან მოყვებიან საუბარში, ან არა, მაგრამ გამიზნული თუ არის ჩემი საუბარი სხვის მოსასმენად, ეს არ არის სწორად. აი ჩემი იმის რეალიზაცია ხდება და ეს კარგი რამე. ამხრივ ეგოისტი ვარ, კაი გაგებით მე. ხო და დროც შეგრძნება მეკარგება საუბრის პროცესში და უნდა საათს დავხედო. და ვინც ამ შემთხვევაში მსმენელი იღლება, შეუძლია გავიდეს და აღარ მოისმინოს ეს. ზა შემთხვევაში ვარ ლაპარაკობ. შემგვლოდი მესერები. როგორც მაგალითად, როცა ვთქვათ ფულით არის დაინტერესებული რომელიმე შემოქმედი, ეს მუსიკოსი იქნება თუ თეატრალი, ის ხალხზეა დამოკიდებული. თუ ორი ბილეთი იყიდეს, ის ამით ვერ შეჭამს პურს, ხომ? და ამიტომ მუსიკოსიც დამოკიდებულია მსმენელის რაოდენობაზე. აქეთ არის ეს. და ახლა ორი კაცის გულისთვის ვერ დაუკრავს ახლა იმას, ხო, რომელღაც კონცერტს. და არც კონცერტის ბილეთები თუ არ გაიყიდა, ორი კაცის გულისთვის არ დაუკრავს. არაფერი ინტერესი არ არის. არ იყიდება ბილეთები. ხო და ახლა ჩვენ ისეთ რამეზე ვსაუბრობთ, რომ მე არა ვარ დამოკიდებული მოსახლეობის სმენაზე, მაფინანსებზე და რა მომივა და რა არის. ამ მხრივ ქრისტიანობა ძალიან მაგარი რამეა, იცით. უბრალოდ ეს ადამიანს კიდე მოისმინე, კიდე ბილეთები ხარ იყიდება იმისთვის, რომ მოდით რა ქრისტიანულ ლექციას მოუსმინე. ან დავაინტერესოთ. ხო, ერთი კაციც რო იყოს, იმასთანაც ვისაუბრებ. რომ არავინ არ იყოს, ჩემთვის ჩავწერ, დავწერ თან ქაღალზე, ავისაუბრებ, ჩემი პროექცირება მოხდება წერილობითი ფორმით. ან თქვათ ახლა ისეთი საშუალებაა, რომ ჩავიწერ მოსაზრებაზე, დავდებ არქივში შევინახავ. თუ მინდა გავავრცელებ, დავდებ, ისაც უნდა მოისმინოს. ხედავთ, ადამიანის მოთხოვნება არის თვითრეალიზაცია მოახდინოს ყველა სფეროში. ესე იგი, ყველა სფეროდან, რომელიც მას რომელიცაც ნიჭი აქვს. და ეს სიამოვნებას ანიჭებს. პოეტს მაგალითად ვერ აუგზავნებ ლექსს რატო წერ. ვერ აუგზავნებ. ჯღაბნელები ბევრია და ვითომ ლექსაუბერ, მაგრამ ყველაზე უნიჭო პოეტიც კი თვითრეალიზაციას ახდენს, მაგრამ თუ მას უნდა რომ გაყიდოს და არ იყიდება, ეს დადასტურება იმისა, რომ არავინ არ დაინტერესდება შენ და რატო ბრაზობ, რატო ანებებ წერას თავს. დაჭე კიდე ისევ წერე, მე რა შენ ხომ სიამონებს ეგ. ხო, ძალიან ბევრი პოეტი და მწერალიც არ დაწერს რომას თუ არ გაიყიდა. ესე იგი ის არ არის შემოქმედებითი ამ საკითხში პიროვნება. მუსიკოსიც ახლა არ დაანებებს მუსიკას თავს, თუნდაც იგი არ ესწრებოდეს არავინ. იგი მაინც სახლში დაუწყებს დაკვრას, ჩაიწერს. სიამონებას ანიჭებს ეს მას. რაღაც ეს ესთეტიური განცდა ძლიერი. რა თქმა უნდა, შემოსავალი შეიძლება ამით არ ქონდეს, მაგრამ გავადა შემოსავალს სხვა გზით შეიძლება. ამ ტვირთავად იმუშავებს, ან რაღაცა მარკეტში, მაგრამ საამოებით მაინც მოკიდებს ინსტრუმენტს ხელს და დაუკრავს. აი როგორც მაგალითად ფილოსოფიის ისტორიაში ცნობილია ბარუხ სპინოზა მე-17 საუკუნე. ის შუშებს ხეხავდა ლინზებს.
ანაზე მუშაობდა. საღამოვით კი ჩაჯდებოდა თავისთვის, აიღებდა კალამს და წერდა აი ესე ტრაქტატს, ეთიკა როქვია მე, და ასე შევიდა ფილოსოფიის ისტორიაში ამ ტრაქტატი და ერთ-ერთი დასავლეთის ფილოსოფიის აზროვნებაში რაციონალისტა თითოლება სპინოზა. Და არ არსებობს ინტელექტუალური კულტურული ადამიანი, რომელსაც გაიარა რაღაცა საზღვარგარეთში, არა უმაღლეს სასწავლებელში კურსები და ეს თუნდაც გადავლეთ, მაინც არ გაცნობოდა ფილოსოფიის ისტორია, მაინც ისწავლება ფაკულტეტებს გააჩნია, ყველაზე არა, მაგრამ გააჩნია რომ და მითუმეტეს ფილოსოფიის ფაკულტეტზე სპინოზა არ იცოდა სპირონება. თუმცა მე შევხვდი ადამიანს თბილისის უნივერსიტეტის ფილოსოფიის ფაკულტეტის სტუდენტს და როცა ლაპარაკობდი და სპინოზა ვახსენე, აი თქვენ გეცოდინებათ ფილოსოფიის ისახართ, მეთქი და მითხრა არ ვიციო. მეთქი ხო ვსალობ მაგშენ ფაკულტეტზე. ეს დედაჩემმა და მამაჩემმა მოინდომესო. საერთოდ დავსწრებ რა ლექციებსო და არ ვიცი ვინ არის სპინოზაო. საქართველოს, საქართველოს ზაპარს არ იყვებით. აფილი არ მეთქვია. ესეთი კურიოზებიც ბევრი, ესე იგი, კაცი სწავლობს ფილოსოფიის ფაკულტეტზე. არ დაწერებია ლექციებს. გადადის კურსიდან კურსზე და ბაროხ სპინოზა არ იცის ვინ არის. და ეს არ ჩაითვლება ახლა არც ფილოსოფიის კურსდამთავრებულად. ესე იგი, იმდენად კვალი დატოვა სპინოზამ ფილოსოფიის აზროვნების ისტორიაში. აზროვნების. ეს კაცი პროფესიით კი არისო, პურს კი აჭამდა ფილოსოფიური წიგნებით. შემოქმედი რო იყო ამ საკითხში, ან აზრების პროექცირებას მარტო განმარტოვდებოდა, ავტორი არ ყავდა, რო ელაპარაკა, არ იყო ინტერნეტი არაფერი და წერდა. და აი ესე ხდებოდა მისი გაატვირთვა. ხო, არც მწერლები ისე ჩვენ რამოდენიმე მწერალი და არ არის მარტო რამოდენიმე ბევრია, რომელიც წერდნენ იმიტომ კი არა, რომ გაეყიდათ ნაწარმოებები. იგი წერდნენ რაღაცა ტკივილებს განიცდიდნენ, ვერავის ვერ ეუბნებოდნენ და განმარტოვდებოდნენ და ჩაიწერდნენ. დღიურებიც გარკვეული გაგებით ამაზე მიანიშნებს. აი ანა ფრანკლის დღიური ცნობილი არის, ხო? ფრანც კაპკა როცა წერდა ნაწარმოებს, იმას არ ქონია აზრად, რომ ამით პურს შეჭამდა. ის სხვა რაღაცას აკეთებდა. ხო, და ბოლოს რო გარდაცვალების ჟამა დაკრა, უთხრა პიროვნებას დაწვითეს ყველაფერიო, მაგრამ არავინ არ შეასრულესა და გამოუქვეყნეს. ხო, და სიცოცხლეში მას ეს არაფერი. ასევე შოპენჰაუერიც. შოპენჰაუერი 50 წლის ასაკამდე, 60 წლის ასაკამდე საერთოდ მეუღებელი იყო და მისი წიგნი 20 წიგნიც არ გაყიდულა. მას ეს არც აწუხებდა, მამამისი მესეთი კაპიტალი დაუტოვა, სულ მამის ქებაში იყო მთელი მას და მაღმერთს მადლობა შეუნდა და ასეთი мама იყო, იგი კომერსანტი იყო, შვილი უნდა და კომერსანტის გზას გაყოლოდა და გადაირია როცა თქვა რომ ფილოსოფიის ფაკულტეტი და ასეთ გადაირია რა. ხო, მაგრამ ეს ნიჭი ქონდა მას. და ასე უკვე ღრმა მოხუცებული რო იყო, ნუ ღრმა 72 წლის ასაკში გარდაიცვალა 1860 წელს არტურ შოპენჰაუერი და მისი ნაწერები, არათუ ნაწერები ლექციაზეც კი შვიდი კაცი ესერებოდა ისინი გოგოები და სამედიცინო ინსტიტუტიდან. პარალელზე კიდე ჰეგელს მიყავდა ლექციები და გადაჭედილი იყო დარბაზი. ესე იგი ეპოქას წინ დაუსწრო ამან თავისი ფსიქოლოგიით, ფილოსოფიით, ერთად ფსიქოფილოსოფიური ნაწარმოებებია სამყაროვითაც ანება და წარმოდგენა, ხო? ქართულად არ ნათარგმნა, მაგრამ შეიძლება ბერმა გაუჭირდეს მისი აღქმა, ხო? ვიქტორ ცხელაძის ნათარგმნიანი პირველი ტომი, რატომღაც მეორე ტომი არ აღირსა. ქართველები ხო არაფერს ბოლომდე არ აკეთებენ, მაგრამ რუსულად სულ ყველაფერია ნათარგმნი თან მე-19 საუკუნიდან. აი იმავე წუთში რო გამოდი 20 წლის მერე რუსებმა თარგმნეს ეს ყველაფერი. კარგი თარგმანები, აი ხენვალდის და ასე შემდეგ, ფეტის და ასე შემდეგ, ხო? და ან თავარ ნაშრომს ის ინსტიტუტიც მიატოვა, ხო? ჩაიკეტა და ზედმეტ საღლეთ მას ფრანკფურტელი განდეგილი დაერქვა. აი ვინც რუსული იცის, რუსული ენის მეშვეობით აუდიო ვერსიები დებს ამის თავარ ნაშრომისო, რომელიც ჩვენს YouTube არხზეც დავატანეთ იმათვის, ვინც რუსული ენა იცის. ეს გერმანულიდან არის კარგი ნათარგმნი. ქართულადაც როგორც აღნიშნე არის, ხო? აი ეს გამოცემული და ცოტა ისეთი თარგმანი არის, რომ მძიმე ჯერ ისაც ქართული ენა ძალიან ის არის რთული არის გრამატიკულად ნები, ბრუნები და თუ ეს არ გესმის ამ ფილოსოფიის არსი, თარგმანი არ იქნება სწორი და კარგი.
შენის პრობლემა უნდა იცოდე, რომ გადმოიტანო ქართულ ენაზე. Და შესატყვისი მშობლიურ ენაში შესატყვისი სიტყვები მოწებანო. Და არა ის პირდაპირ თარგმანებით გადმომიწევა, აბდაუდა იქნება. ხო და აი ეს კაციც იყო გაუგებარი. Და როცა უკვე ბერდებოდა მაშინა თქვა, აი ახლა დაიწყება ჩემი ჩემი ზესულა და მართლაც ეგრე მოხდა. Ale ის ის რაც დაწერა მან იმ რომანტიკულ ეპოქაში ვის რა თუნდა ამის პესიმიზმი და ვოლონტარიზმი ბოროტინების გამოლენა ადამიანის ობიექტივაცია და ასე შემდეგ და თელ კარგად დახატა მან სატანური საზოგადოება ცოდვილი ბუნების ადამიანების ერთობლიობა და მოთხარა თავიდან ბოლომდე ისეთი ნიჭი ქონდა მას მეტაფორული და აფორისტული რა აი ამ განსაკუთრებით ქართულად აი ნათარგმნი მისი აფორიზმები ცხოვრებისეული სიბძნის აფორიზმები. სხვათა შორის სტალინის სამაგიდო წიგნი იყო ეს. ამან დახატა ახლა სატანური გარემოება და აქედან რა უნდა ვისწავლოთ, ჩვენ აქედან გამოსვლა გვინდა, ხო? ხო და ესეც რა თქმა უნდა მიუღებელი იყო და მე უკვე რო განხიბლა მიიღო რომანტიზმა, პირველი მსოფლიო ომი, მეორე აღორძინდა ამის ნაწარმოებები და აუ წავედა. ხო. და მე ამაზე დაფუძნებით ნიცშემ, ფრიდრიხ ნიცშემ უფრო წინ გაწია ნებელობა ხომ ნებელობა ნების ფილოსოფოსები იყვნენ ესენი და სიცოცხლის ფილოსოფია ქვია ამას საერთო იმაში აი ფრიდრიხ ნიცშე 1900-ში გარდაიცვალა ხო მისი თქვათ ზარათუსტრა ხო მე გაემიჩნა ამას მაგრამ ბევრი რამე შოპე ახალ ვერ დანახს მაგას არებული ხედავთ გაუგებარი იყო ნიცშეც თავისი ზარათუსტრათი ახლა ხავიდა დრო პირველი მსოფლიო ომი, მეორე მსოფლიო ომი, ნიცშე ვერ მოესწრო პირველი მსოფლიო ომს, მეორე მსოფლიო ომს და აო ყველა გერმანელის ჯიბეში, ჯარისკაცის ჯიბეში იყო პატარა სახარებასავით, აი სახარების ფორმა ჰქონდა, ასე უბნობდა ზარათუსტრა. ეს გერმანელების სახარება იყო. მანამდე დანიელი კირკეგორიც ასე იყო, ვერავინ ვერ გაიგო თავის ეპოქაში. ესენი ეპოქებს ასწრებენ. და მერე რო დაიდა წინ და ესეთი ხალხი ცოტა ტრაგიკულიც არიან. არავის არ ესმოდა მათი მართლა. ამიტომ იყო მარტო. მარტო სულები იყვნენ. კირკეგორი საერთოდ ქვებით დაძლევდა სულ ყველა ქუჩაში ბავშვები დაცინოდნენ. ეს დანიელი ფილოსოფოსი, რომელიც სასტიკად უპირისპირდებოდნენ ჰეგელის სისტემას, ფილოსოფიას, რომელიც ეს უფრო გავრცელდა და საბჭოთა კავშირში გადამუშავებული ვარიანტით ჰეგელის ლოგიკა დღესაც კი გარეალებს როიცოდეთ. მარქსმა რომ ამატრიალა. ხო და აი ეს რო გვასწავლეს ჩვენ აი თელერიგი რაღაცები, ჰეგელი, მარქსი და ამ სკოლიდან გამოსული ხალხი კაპიტალიზმს რომ ამიშენებს მათ. ერთი გამოვა. და ან კიდე ეს კომუნისტი იდეოლოგიით რომ მართლმადიდებლობა შეცვიდით იქა. გონიათ მორწმუნეები ხართ. რა, ეგ კომუნისტი მორწმუნეები არ გაიშვა, სახელია შეცვლილი. და ან კიდე ქრისტიანობა არ არის ქართველობა. არანაირად არ არის ქართველობა ქრისტიანობა. ეს ახალი ადამიანია. და ერი არის განსაზღვრული რა ერის არის ქრისტიანი. ეს კი ამას ვერ მიიღებს ქართველი. ამიტომ არის მანდ ეს შავ მღვდელოება. შავი გამწმენდელები. გამიგეთ? ესე იგი თქვენ თუ თეთრები მიყვართ მანდ გაგწმენდავენ ბჭალებში შავად. ამდა მოშორდით შავმღვდელოებას და მით რა იცხოვრეთ ამ დედამიწაზე? ბოლო-ბოლოს უცოტა თუ ქრისტეს არ მიიღებთ ნორმალური ადამიანი მაინც იყავით ერთი რა. რამდენი გამოთაყვანა იცი ამ რელიგიამ? რამოდენიმე ხოლმე მიკავშირდება ნახევრად შიზოფრენიებში არის და მოშვენებებში და მოლანდებებში და ჰალუცინაციებშია ბევრი სხვათა შორის რო იცოდეთ. ას დაუმალიათ. და ბევრი თავსაც იხჩობს და თავსაც იკლებს და რაც აღორძინდა ეს დამპალი რელიგია რამდენიმე ახალგაზრდა მტყარში დაასრულა სიცოცხლე რამდენიმე თავი ჩამოიხჩო. ესეც ხო ბევრი მაგალითებია ხო? ესე იგი ვერც სეკულარული ქვეყანა ავაშენეთ, სადაც ადამიანს ცოტა შვება მაინც მეცი თუ ღმერთის ადგილი დაიკავეთ. ხო და გააბედიენეთ ადამიანები. და თუ ღმერთი გწამთ, მაშინ ეს რა ღმერთი ღმერთის წარმომადგენლები ყავთ შიოლაშვილი, ყველამ რო გააზიარეთ ახლა ეს რაღაცა კუტარი ადამიანი. ეს ვაშე მთლიანად კუტარია, სულიერად და ხორციელად. სუნთქავს რა და აპოწიალებენ. და ეს რა არის ახლა? რა შეუცვლელია ესა? ასე დააპოწიალებდნენ რომელიმე წინასწარმეტყველს? ქრისტეს დააპოწიალებდნენ ასე თუ პავლეს თუ პეტრეს თუ ვის დააპოწიალებდნენ პოწიალებდნენ გამოატყვა დააპოწიალებდნენ ჩვენი საქართველოს ცოდვები თურმე აგერ აიტვირთა ამა და რას ღაპრები არა რა არის არა მარქსისტული ლოგიკა იმავე წუთში რომ აი ეს იმიტომ არის ესე რომ
საქართველოს ცოდვა აიღო ამან მთელი ქაგა დაამძიმა ცოდვა რამდენი გაღუნული კაცი შეგხვდებათ ესე იგი იმასაც ცოდვას დაამძიმებია საქართველოსი ხო ეს ყველაფერი არის მითები ლეგენდები და ამითებითა და ლეგენდებით ვერც სოციალისტური ქვეყანა ავაშენეთ ვერც კაპიტალისტური და ვართ გაუგებარი რესპუბლიკა გაუგებარი რესპუბლიკა რომელიც არის ინსტინქტებით ცხოვრობს დასწრებაზე არიან ვინ ფული სადიშოვს იდეალი არის ფული შოვნა ქალი კაცი ბავში სუამაზე ფიქრობს ნომერ პირველი ეს არის როგორ გამდიდეთ და ვინც გამდიდება შეჯიბრება მიდის იმახوار მაჯობა იმას მილიონი აქვს ჩვენ ორი უნდა გქონდეს სამი უნდა გქონდეს ეს არის გაბატონებული არამარტო საქართველოს თითქმის სოფლიოში და ახლა საქართველოს როგორ ჩამორჩევი ახლა ამაში ჩამორჩენილა ჩვენ ხომ მაგაკების ქვეყანა ვართ როგორ აი გადაცემებში ხომ მაგარა ჩანს რა აი ვარცხნილობაც რომ მიბაძვითა გაქვთ მაგაზე მეცინება და ტატუები რომ ევროპა მხვალ წაიშალოს ალბათ საქართველოს წაიშლის ეტაკეთ ხამპებლები დაიხატეთ ხან რაღაცა ყელზე რაღაცა ჯაჭვები გა თვითონ აი იმ ვარცხნილობაც დასავლეთი გაიკრიჭავს თემებს ისე აქ ფეღურთელებსაც წვერს მოუშვებენ რა არის რა უბედურება გჭირთ რა შორტებით გაივლიან თქვენი შორტებით გაივლით გამიგეთ სასაცილოა პირდაპირ პუტუჩები დაიბერეს ტუჩები დაიბერეთ თმები გაიღება კაცებმა თქვენც რეაქცხვენიათ თეთრი თმების რა დაბე რეაქცხვენიათ ეს არა კაცები აი გუბაზაც რო ერთი ღერით თეთრ თმა რა გგონიათ არ ბერდება იმიტომ რომ გაიკარასკავს რა უნდა ეხლა მაგაც გაყობს იქ დაიდეთ შავი აქ ნათელაშვილს სირცხვილი მაგათ რა მსახიობების ბაძავენ აქ ცხვენია ასაკის დაგავიწყოთ რომ ნებისმიერ ასაკი კურთხეულა არს მაინც ვერ შეჩერებთ მანდა ენტროპიას მაინც დაიჩმორები და დაიჩუტებით იმიტომ რომ ერთი 20 წელი და ვსე დამთავრდა ახეთ სულ ყველა თმებს იღებას ბიძინა ივანიშვილმა ყველაფერი გადაიკეთა სააკაშვილი ადრე თმებს იღებამდა იმაში რო შევიდა კაცა დაემსგავს ეხლა არის კიდე შეიღებავს თუ არა დაემსგავს კაცს ხო ცოტა მოფერიან და ეხლა ისევ სამხური ჰაბიტუსი დაიდო ხო გამხდარი როყო ცოტა კაცა კაცა ეხლა და უცნაურია ესე ქართველი რატო ცხვენი ადამიანს რა აი კაცებმაც დაიწყეს პრანჭვა კარგი სიშობთავი აუცილებელი მაგრამ პრანჭვა კაცო და როგორ ცხვენიათ ჭაღა ჭაღარა ან მელოტი უნდა იყოს ქართველი ან კიდე შავი თმებით უნდა იყოს იშვიათად რა თქმა უნდა გამოჩდება ჭაღაროსანის იშვიათად გამიგე რაცა შავი ხო ესეთი მწუხარების სფერია გლოვის სფერია და თეთრი სიწმინდის სიმბრძნეს გამიგე სიმბოლურად რო გადავიდეთ ხო სიმბოლებში რო შედეთ პოეზიურ სიმბოლებში ესე იგი საქართველო აი შავი აზრების მატარებელი ხო თავი შავი უნდა გქონდეს რა თან კიდე შავი ფერი ცოტა კიდე ახალგაზრდობაში როგორი ფერი შეიძლება იყოს იცი აი დარდი მანდული მატერიალური ცხოვრების აი ვოლუნტარული გამიგე და კიდე 60 წლის ასაკში ეგეთი ხარ რატო იღება შავად აი გუბაზას რო უთხრათ რატო იღება ამას აქ ცხენია ნი კომპლექსიანები ესე რო გითხო მორძმუნე არის ხო დუჩებს რატო იბერა ისე მამაკაცებმაც რო დაიწყეს ქართველებსაც აქვთ რამოდენიმე შევამჩინებ ბიჭებს რა აი იმის დასაფლავებაზე რო იყვნენ როგორ ჩვენეს აი რაღაცა ვერ გაიგებდი ხალია თუ კაცი ვინც დაასაფლავეთ რა ხო არც მინდა ის გვარის და ის ხსენება რა დიდი სენტიმენტალიზმი რო გამოიჩინეთ არი ყველა შეგებრალათ ძალიან იციან რა ამიჩუყეს გული ერთმანეთს აჭამთ ცოცხლები და იცოდეთ ართან როგორ არიან ისე ყველა ოფ არაფერი არ უნდა თქვა ცუდი ან კარგი ან არაფერი ვინ გითხრათ ეგეც სწორია საიდან აიღეთ ეს სისულელეები მე საუბრობ მოგწონთ ხომ კარგი არ მოგწონთ თქვენება არის თქვენი საუბრეთ და ჩემი ნება იქნება მომეწონება თემი საუბარი არ მომეწონება ხმას არ ამოვიღებ ხო და ახლა დავიწყო სწორი არ ახარ და მე ვარ სწორი ეს უკვე ჩემს ასაკს აღარ შეეფერება და ვინც ახალგაზრდა იმე აგზელეთ კამათი და თუ ჭეშმარიტებას იპოვით ამ კამათში აუცილებლად გამიზიარეთ მე ჭეშმარიტება მიყურს მაგრამ ჭეშმარიტებას მაზე არა იესო ქრისტემ და სხვა ჭეშმარიტება რა არის ეგ არის ჭეშმარიტება თავად ეგ არის ჭეშმარიტება გზა სიცოცხლე ყველაფერი რა წერი ასე და ეს უკვე ნდობისა და მორჩილებისა და იმის საკითხი არის წმენის ხო ახლა ძველი აღთქმის პატრიარქებსაც კი უჭირდათ ეს რწმენაში რა მოვიდა აブラამს ხო საინტერესოა ხო აブラამის ისტორია რწმენის საკითხში რომ კიდე ხელახლა რომ გააულით სხვადასხვა თქვათ ინტელექტუალური დონიდან რომ იზრდებით და შეამოწმეთ კიდე წაიკითხავთ და იქნებ რამდენ რაღაცებს
ვერ ამჩნევით, ახლა შეამჩნევთ. ხო. ხო, აი უნდა ნახეთ როგორ როგორი შეცდომები დაუშვეს მან თავისმა მეუღლემ თუ სარა მე ეგვიპტეში რო გავარდა და იქთან სიმდიდრე ამოი სიმდიდრითა და იმ ქალით რო წამოვიდა ამ სიმდიდრემ იჩინა თავი და ლოტი და ესენი ამ ერთმანეთს რო არ დაჯახებოდნენ გაიყარა მათი გზები იცით რა გადაგილები ესენი აი მე უცნაურ თავია მე-16 მე-17 თავი ხო დაბადების წიგნი გულისხმობა თორე აბრაამის ისტორია მე-12 თავიდან იწყება ამერე ცნობილი 22 თავი. ხო, ამერე თავდება ერთი პატრიარქის, მერე ისააკის რო იწყება, მერე იაკობის და მერე და თქვი რომ ავთო წელი არ უნდა დაიწყოთ აპოკალიფსით და არც კიდე ემით მათე სახარებით. ეგ იწყება დაბადებით. თუ არ იცით ვინ არის დაბადებელი და რა დაბადა, რას გაიგებთ იესო ქრისტემ რა გააკეთა. ენა მაინც ყველა ენა ღმერთიდან არის და ყველა ენას თავისი მუსიკალობა ახლავს. თუ უკვე მაღალ საფეხურიდან უსმეთ, ყველა ენა უკვე ძალიან საინტერესოა რა. და ვერ დავყოფ რა ამათ. უბრალოდ აი რა შესაძლებლობები აქვს ენას დამოკიდებული ადამიანის განვითარებაზე. და თუ არ განვითარდა ადამიანი აი შემეცნების თვალსაზრისით, ენა ზღარიბი არის. ენა კი არ არის ობიექტური მოცემულობა, ეს ღმერთიდან არის. ადამიანი ხო თავდაპირველად ხარ ის რაინ აი ადამი და ევა რაინით მეტყოლებდნენ ახლა მუნჯები ხარ იყვნენ აი ადამი ევას ედემის ბაღში ხო ელაპარაკებოდა უფრო მეტი ღმერთიც ხო ესმოდა ღმერთიც ხო ელაპარაკებოდა რაინაზე ელაპარაკებოდა ღმერთი ადამს ხო იმენაზე რომელიც იცოდა ადამა რომ პოლიგლოტი როგორც ასეთი მარტო ღმერთი არის ყველა ენები მას ესმის აბსოლუტურად ხო აი როცა ერ არის დაბადებული იზმაილი ჯერ სახელიც არ ქვია იზმაილი ფეღმძემენ ქალი აგარი სახლიდან გარბის უდაბნოში აი მას ღმერთი ანგელოზის სახლით გაიცხადება ელაპარაკება და მე დაბრუნდი სახლში დაემორჩილე სარასო და პირდაპირ უთხარა რომ შვილი დაგება და დაარქვა იზმაილ ხო აი ღმერთი ისმეს და უყურებს ეგ არის ეგ სახელი და შემოვიდა ნახეთ თან კიდე უთხარა 12 თავადი გამოა მიმიდანო გამრავლდა გამამრავლებ მაგრამ აღთქმას მაგასთან არ დავდებ აღთქმის შვილი ისააკი ისააკი არის რომელიც სარასა და აბრაამს შეეშალათ ხო აბრაამი ერქვა მე აბრაამი დაერქვა აბრაამი ესე იგი აღმატებული мама და აბრაამი мама მრავალთა შვილთა ხო და ამ დროს მრავალი სად იყო ეცინებოდათ ხო ვიღაც ვიღაცებს რომ ეტყოდა რა ქვია და აბრაამი და აღმატებული мама რამდენი შვილი გყავს არც ერთი ხო გაეცინებოდათ უცნაურია ესე რომ წარმოვიდგინოთ რა და წმენა რამხელერ წმენა უნდა გქონდეს რომ ამას იძახი და მართლაც შესულდა ხო ესე იგი წარმოიდგინეთ ახლა სემიტური მოდგმა ესე იგი იზმაილიტიალები ეხო მაგის შვილი იყო აგარიდან ეგუტელი აგარიდან რამდენი არის აგერ 4000 წლის მანძილზე და მტრულად განწყობილები არიან აი მომთავარი არაბები ბედიუნები ეგრეთ წოდებული და ქრისტეში მეორე უკვე წმენის უკვე სულიერი იმაში სულა ქრისტიანი ამის შვილია წარმოიდგინეთ ხო აბრაამის ესე იგი შესულდა აღთქმა ახეთ როგორ შესულდა როდის თან კიდე ქანაანიდან რო ურიდან რო გამოდის აბრაამი 430 წელი მოაბეტელებს მოაბელებს ელოდება ამორეველებს არიან იქა და 400 წელი კიდე ელოდება იმათ რამხელა სიყვარულია ხო მაგრამ არფილერ გამოვიდა იმათან ხო და მაგ ამორეველებიდან და აემიდან მე ერთ-ერთი პიროვნებაც გამოდის მოაბიტელიდან რუთი რო არის როგორ მუშაობს ღმერთი გაუცხდები არა ეს რეალურია რეალური ეს ფანტაზია კი არ არის და ნარკოტიკებში მოწევის გამო კი არ დაესეს მაგრამ ამას ეს ღმერთი არა პირდაპირ წინდაცვეთაც კიდე ნიშანი იყო აღთქმის თქვა დადებული აღთქმის შესრულებისა როცა წინ დაიცვეთეს მისმა 13 წლის ბიჭმა იზმაილმა და თავად აბრაამმა და მისი მსახურებიც და ეს ნაყიდი რო ყავდა უცნაური ის არის მოიხსენება ბიბლიაში ისეთი სიმდიდრე ქონდა ვერცხლი და ოქრო ქონდა საიდან იყო ეს ოქრო უცნაურია ხო როგორ მოიპოვებოდა ეგაც არ ვიცით ნუ საქონელზე აღარ ელაპარაკე ხო და აი ამის გამო წემსები რო ერთმანეთს დაედაკა ძმიშვილისა და ბიძის და აი ამ სიმდიდრის გამო ვეღარ იყოფდნენ ამ განშორდნენ ერთმანეთს ნახეთ ეგვიპტეში ჩასვლამ რამხელა ისენი ტანჯვები აკიდა მას იქიდან სიმდიდრე წამოიღო გამოატანა იმან ყველაფერი ღმერთის მორწმუნე რო იყო და გამოეცხადა მას და რო იმად გაასაღა ისა ცოლი რო დადგაასაღა ნახევრად სიმართლე კითხვა და მე ეს აგარიც იქიდან შე აი მან ურწმუნება იჩინა აბრაამა რო გაიქცა ეგვიპტეში რამდენჯერ გამოეცხადა ხო და მოყოლებული 2000 რა არის მე-12 თავიდან პირველი
ხო სულ რაღაც 3-4 ხო და აქ ხანს ის 75 წელს არო დატოვა ხალდეველთა ური კანანის ტერიტორიაზე ხეტიალობს ეგ არ დაიმკვიდრა ადგილი რა უცნაურია ხო და ნახეთ რა შეუნება რომ შევა ხალხი აი შევიდა 70 სული და გამო 2 მილიონი ნახევარი და სახელმწიფო ჩამოყალიბდა რა უცნაური რაღაცა სიტყვა სიტყვით დათქმა შესრულდა მეორე უწმინება კიდე რაღაცა წაქცევა გამოიჩინა იმ შემთხვევაში როცა თქვათ იზმაელი აი ნახე ჩაერივნენ და იზმაელი გააჩინა ცოლის მითითებით ხო ეს მხევალი ქალისგან ეს აღმოსავლური იმაში მიღებული პრაქტიკა იყო რომელიც მაგათ რომელიც არ უთქვი აღთქმიშული არ ექნებოდა იზმაელი იმიტომ რომ იზმაელიდან არ მოდის იესო ქრისტე მაგ მოდგმიდან მოდის ისრაელიდან სახელმწიფო და ქრისტე მოვიდა ჩვენ ხო მაგ გენეალოგს ვადევნებ თვალყურს რომ დაპირებული მესი არ შეცდება რომ ნამდვილად ეს არის ცოდვის გამომწვევი იესო ქრისტე თორე ისე უამრავი რელიგიური ლიდერები არიან და ხო შეიძლება შეცდება ხო აი ამას ვაქცევთ ყურადღებას ჩვენ დაწუნებული შტო რომ გვერდზე გადადის და წინ წამოწეული არის აღთმისშვილები ისააკის სახით ისააკი შეიძლება 100 წლის რო იყო ხო წინ და დაიცვით ეს 99 წლის ასაკში ხო ერთი წლით შემდეგ უკვე უჩდება ისააკი და უკვე 14 წლის არის იზმაელი მაგ დროს და ამის გაჩენით ავრამ ამ დროს 90 წლის არის სარა მაგრამ ჩვენი იმებით კი არ უნდა შევხედოთ ჩვენი კრიტერიუმი საზომებით დღევანდელი რაღაცა გაგება როგორ ქალზე და კაცზე ბუნებრივია ის ნორმალური ქალი იქნებოდა ახლა მაგრამ საშო დახშული ქონდა უწერია თითქმის მკვდარიო და ეგ არის სასწაული მკვდარს რო აცოცხლებ და საშო და მართლაც უცნაური რაღაცაა და დაიბადა ნახეთ ისააკი ხო და აი უცნაური არის ხო და დავიდა უკვე აქ უკვე დაპირისპირება ეცი და რომ რამე არ განმეორებულიყო რაღაცა და აკაენის ამბავი უკვე ტოვებს აგარი და თავის შვილი და საწყალი აბრაამი აქ წმინდანს ეს ტოვებს ის ხო შეჩეული იყო იზმაელს უკვე 14 წლის ბიჭია აშკაცი აღმოსავლური იმაში ხო იცით შვილს და იმას დიდი როლი აქვს იქ ხო აბრაამის შვილია ასე თუ ისე ყველანაირი გაგებით მაგრამ ღერთ მოთხრა გაუში მაგასაც ვაკურთხებ ხო ამიგე მაგრამ ეს არ არის აღთქმის შვილი და აღთქმის შვილს მიყვებით მერე ისტორიაში თორე იზმაილიტელებს მერე ჩვენ ხვდებით ჩვენ ხვდებით იზმაილთა იზმაელის ჩავშავმავალი არ შეირთო მერე ცოლად ესავმა წარმართული ქალემა რომ და მერე აი ეს ამის ის და შეირთო ხო აქედან არის ამ მოდგემიდან და აი ამას ბიბლიაში თვალყურს რო ვადევნეთ ჩვენ თუ კარგად აღვიქვამთ ამას მერე ამ გაგრძელებას გავყვებით და ძალიან გაგვიადვილდება მესია საიდან გამოდის და რა დანიშნულება აქვს მას. ამასობაში შემოგვესწავლება ბიბლიური ისტორია, რომელიც ეს არის ცოდადაცემული ადამიანების ისტორია და გამოკვეთილი ამ ცოდვილი გარემოდან არის ერთი ერი, იაკობ ისრაელი. და სახელმწიფოდ ჩამოყალიბებული მანამდე 430 წელი რო გამრავლდნენ და უცებ 2 მილიონი ნახევარს მიაღწია. და ეს იტო და რა უცნაურია, რომ ქვეყანა არ აქვს ამათ და ნახეთ ქვეყანა რომ ის დაკავებულია კამიტური მოდგმისაგან ქანაანის ჩამავლები არიან მათ ყველა იბუსეველები, გერგესელები და მთელი ამორეველი და ეს ქანაანის ქამის ჩამომავლია ქანაანის შვილიშვილის ესე იგი შვილის ხო იმის ქამის და სულ წარმართები არიან არ მომიდგეთ აი ეს უნდა გაწმენდილიყო და ტერიტორია ველანაირად უნდა გაეფართოებინათ რაც არ გააკეთეს თან კიდე ტერიტორია ძალიან დიდი მიუჩინა მაგრამ არა ფათაშური სამჯერ იყო ისრაელის ესე იგი ტერიტორია რო დაბრუნების ამბავი განდევნა და დაბრუნება. აბრაამია პირველი რომელიც ქანაანს ტოვებს და ეგვიპტეში ჩადის, მისი ოჯახობა იაკობი. მერე ისევ ბრუნდებიან, შემდგომ ისევ ბაბილონში მიდიან, ისევ ბრუნდებიან და ბოლო 70 წელს ისევ გადაიყარენ და 1950-ს ბრუნდებიან. მაგრამ ეს ის დაბრუნება არ არის, რაც ნაწინასწარმეტყველებია. იმიტომ რომ გარეთ უფრო მეტია ებრაელები 15 მილიონი, ხო, 13-14, სულ 15 მილიონია. ასე რომ წინელოდება ისრაელის ეგ წინ. ეს ისე არ არის, არ გაიგოთ აი ზოგი სექსტანც როგონია, რაი და აი ეს არ არის დაბრუნება. ისე წარმართობაში ზიან. ისე რაღაც რელიგია იუდაისტურია, რომელიც აბსოლუტურად ქრისტეს არ იღებენ და ჭირი და რაღაცა გარკვეული შეჭრებები ამ ეტაპზედაც ისრაელის გამოუვლებლად აქვს. მაგრამ აღარ მოხდება განდევნა მაგერისა სახელმწიფოსი, ეს მესამეთ მოხდა, ხო? აყარა და შეყარა. ესეთი რამე სხვა ერში არ ხდება. ეს როგორ დაიწერა ესე ზღაპარი დაიწერა დადგა ვიღაცა ებრაელმა და ეს ისტორია დაწერა და თავს იქებენ ებრაელები ამ ისტორიით სხვათა შორის ებრაელები ამ ისტორიით თავს არ იქებენ არა რელიგიაში ზიან
ისინი სეკულარ გზას დაადგენენ. აი საქართველოსთვის, ქართული ცხოვრება და საქართველოს ისტორია ბიბლიაზე აღმატებულია. ბიბლია არ არის თავარი წიგნი ქართველებისთვის, ქართველებისთვის არის საქართველოს ისტორია. ლამის წმინდანებია ყველა მეფე თუ ლამის კი არა, ყველა გააწმინდავეს. დედოფლები ისინი და სიწე ერის გაწმინდავდა და სულ სიწმინდეების. იგი ჩაენაცვლა და მე ის მიყურს ახ სულ მალე ალბათ საქართველოს ისტორიის კითხვას დაიწყებენ, თუმცა და ძალიან ბევრი მღვდელი ამას ჩანარც აკეთებს. გადავდა როგორი წარმართობა არის ჩვენში გავრცელებული და როგორი სიამაყეა ერისა და მთელი ერი არის ძალიან ამაყი ერია რა. აი ძალიან თვითონ არც მალავენ ამას. ხო, ჩვენ ერი პურადი რაღაცა ასე იგი ამაყი ამ თამთისხელი გახსოვთ როგორი წყება ფილმი ხევსურული ბალადა. მაგით იწყება, მაგ ტექსტით. ხო. და ეს გონიათ კარგია. მართალია ფსიქოლოგები, თანამედროვე ფსიქოლოგები ამას გასწავლიან, რომ არაშემ და იყო ამაყი, თავი არავის არ უნდა დააჩაგრინო. არ არის ეს სწორი, არ არის მიდგომა სწორი. რას ქვია არ დააჩაგრინო, ჯერ რატო უნდა დამჩაგრო, ან მე რატო უნდა დაჩაგრო? რა ბრძოლებია, რატო ებრძოლოთ ერთმანეთს, მე არ მისმის რა. ხო. და ეს არის ცოდვილი მონება დედის საშოშივე, ესე იგი ესავი და ის როგორ მეტოქეები იყვნენ ეს ტყუპიძმები გამიგე და მე როგორ ვრცელდება ეს? ასე რომ აი ამ ხას რომ მოყვებით ჩვენ, ჩვენ სადავართ ჩვენ, აი ჩვენ პიროვნება. ადამიანთან და რაღაცა მოვდივართ და ნოეს შემდეგ მისი სამი შვილის მთელი ეს გამრავლება და მივიღეთ აგერ 8 მილიარდ 400 მილიონი. აი ეს რომ ყველა შევაგნებინოთ, კონფლიქტი ისე კი აღარ იქნება. და აი რა კონფლიქტია, ხო ხედავ არაბებს და ებრაელებს. ესენი ხო ერთი იზმაილიტიალია, აბრაამის შვილები არიან. აბრაამის შვილებია ორივე. აი ამას გვეუბნება ბიბლია და მე ეს მჯერა. და თავად ეს აგერ წმენას აღ მერტი რო ეცხოდებოდა აბრაამს, თვითონ ესეც როგორც ყარად არის და და როგორ იზდება წმენაში თანდათან და უკვე კულმინაცია უკვე ისააკი რომ იყავს რა. აქ უკვე წმენის გამარჯვება აბრაამის არის წმენის, რასაც მანამდე ნახეთ რას აკეთებს. რომელიც აღწერილია 13-ე მე-14-ე თავში იქ და ზირითადად იქ რამოდენიმე ის არის პუნქტი მათაი ხუჭი. აი ამ 12-13 თავიანი მონაკვეთს რომ კარგად გადავიკითხავ და გავიაზრებთ, გავიანალიზებთ. ხო. იმის დამიხედვით რა ლიტერატურული ვთქვათ ლექსიკონების დახმარებით და მე ვიფიქრ დავფიქრდებით. გაჭდება ძვალბლიში და იცით როგორ გაგვიადვილდება მაგ გენეალოგიას რო გავყვებით, მე საიდან მოდიან იზმაილიტელი? სათხდება მე კიდე იზმაილიტიანები. აი ვის მიყიდეს ეგა? ეგვიპტეში რომ ეს იზმაილიტელები მოდიან, მადიამი და ასე. აი ესავის მოდგმარუ არის ჩამოთვლილი. მანამდე იზმაილის იზმაილი ხო? ე პატარა და მე უკანა პლანზე გადადის ეგენი. და თავს იჩენს ყველა მტრულად განწყობილი ისრაელი ერის არის ყოფილი ნათესავები. ხო, სემი, ქამი და იაფეტი. კანანის ტერიტორიაზე დასახლებული არიან ნოეს ერთ-ერთი შვილის შთამომავლობა. და ნოეს მეორე შვილის შთამომავლობა პირველი სემიტური არის ისრაელი იაკობი. აი ამ შორის არის მტრობა. ხედავ ბიბლია რას გვეუბნება? კანისა და აბელის ბრძოლა გრძელდება უკვე მასშტაბში. მასშტაბში. ასევე მე რო ქრისტეში დაბადებული ადამიანები აღქმული არიან როგორც მოწინააღმდეგები ადამიანში დარჩენილი შვილებისა. არაფერი არ იცოლება. აი ეს არის სამყაროში რა. არჩევანის წინაშე ვართ, არ რჩებით ადამიანის მოდგმა და ადამიანის მოდგმა და მტრული განწყობით ავართ ქრისტიანების მიმართ, ან ვართ ქრისტიანები და ჩვენს მიმართ ალიან მტრული განწყობით ჩვენ კიდე არ ვეომებით. ჩვენ ყველაფერს ვეომებით, ხო ეს თქვენი ქვეყანა, ჩვენ მდგომარეები ვართ. და ეს მიიღებს ამას ვინმე? ნახეთ, ამიტომ ქრისტიანობას მოდიფიცირება გაუკეთეს. ხო, გენური ინჟინერიის ქრისტიანობა სოფლიოში. გამოიყვანეს ახალი ჯიში. და ყველაფერში ხო არის გენური ინჟინერია, რელიგიაში რატო არ იქნება? რატო არ იქნება? დატოვეს ქრისტიანობა, მაგრამ სხვა მოდელი არის უკვე გავრცელებული და აი ეს კერები სულ ზღაფავს, რომელიც არ ღალატობს და ძველი იმაზე როგორც მოყვება თავიდანვე იმას ბიბლიური რწმენით არიან, მაგრამ ისე უტევს სეკულარული ქვეყანა, რომ აუცილებლად ანტიქრისტემ უნდა შეავიწროოს ეს და როგორც მაგის მოსვლა, როცა მოვა, არ დახვდება არავინ აქ ქრისტიანები და მადლით შეწყდება, მაგრამ ვინც დარჩება, იმას ხო ემახსოვრება რა მოხდა. იმას ემახსოვრება რა მოხდა, როგორც ნოეს ახსოვს რა მოხდა და გადაცემს თავის შვილებს და ისინი დაიწყებენ გაქადაგებას და მაგათ ექნება დევნა საშინელი და გადაიყრებიან გარკვეული დროით და მერღმერთი ჩაერა. აი როცა იესო ქრისტე დაბრუნდა და ყველაფერი შესრულდა, ეს რატო არ უნდა შესრულდეს?
ხო მომზადებულია აზარი ეს პროექტი ახლა დაანგრევა ფუნდამენტიც უკვე მოყეულია რაც მე რაღაცა ინფორმაცია მაქვს აგებული სხვადასხვა წარმებიდან რომ ომარის მეჩეთის პრობლემი ფუნდამენტის ისე დაანგრევა ეგ ან რაღაცა რაკეტა მოხდება დაიშლება და მაგ ადგილზე უნდა იყოს ის აზარი რომელიც იყო მანამდე და ის რო აშენდება რამდენჯერ იყო ხო დაანგრა და აშენდა ხო აი მაგალითად წარმოი რამდენჯერ იყო დააკვირდით აი როდის 586 წელს პირველად ეს დაანგრა მერე ისე აშენდა მაგრამ და დაკნებული ფონდი ეზრა ნეემიას დროს შემდეგ კიდე 70 წელი სანამ 70 წელი დაანგრევა ჰეროდე დიდი აშენებს 70 მის სახელს აფართოებს და აი მესამეთ და რო აშენდება ეგა ეგ იქნება რეზიდენცია იესო ქრისტესი რომელიც 1000 წლით დედამიწის ტრანსფორმირებას ისე მოახდენს რომ 1000 წლის განმავლობაში რასაც კაცობრიობა მიელტყოდა რომ ყველა გაბედენებულიყო იესო ქრისტეს როს მოხდება ეგ მხოლოდ 1000 წლით და მე ეს ყველაფერი მარადისობაში გადის მას მე როცა მთელი სოფლიოს ეს ქვეყნები აუჯანყდებიან ღმერთს და ღმერთის გამოხატულება არის ისრაელიერი ამას ეტაკებიან ეხლა ხო ამ ერის მიმართ არის მაგარი დაპირისპირება რა აი შემთხვევითი არ არის ხო, იმიტომ რომ ებრაელები მაინც განსაკუთრებული რაღაცა ნიჭით არიან დაჯილდოებული რაღაც სფეროებში და ღმერთს დაშორებულები პირდაპირ იმას აკეთებენ, რაც ბიბლიაში წერია ანტიქრისტეს გზას უმზადებენ. ხო. და ამიტომ აქვთ მათ ეს შეჭირვები, მაგრამ ვერავინ ვერ დააკლებს ამას ვერაფერს. სახელმწიფო იქნება ბოლომდე. და სხვა ქვეყნების რა მოახსენოთ? მითუმეტეს ესე ტელიან ქვეყნები რო არის ახლა რაღაც ძალად შეთითხმული ქვეყნა მაგალითად აზერბაიჯანი ხელოვნურად შექმნილი სახელმწიფოა აი აზერბაიჯანი მეზობელი როა ჩვენ ეს ხელოვნურად არის აი ჩამოვიდა რაღაც ააკოწიწეს და შეკოწიწებულია რა მაგ ტერიტორიაზე და მე გაიფართოვა ტერიტორიებით ჩვენს ხარჯზე და რა ვიცი ესენი ბავშვები არიან რა ერია კიდე ეს აზერბაიჯანი რა წარმოადგენს არ ვიცი ფიბლია გვეუბნება რომ ყველა ადამიანიდან არის ესე იგი აზერბაიჯანიც არის ადამიანის ნაშიერიდან და ესენ კრიზისს არიღებენ შესაბამისად ეგენი რჩებიან ადამიანში როგორც გარდაცვლილები და ხსნა მისთვის არ არსებობს და რო გარდაიცვლებიან ეგენი ვინც არ მიიღებს იესოს ესენი უკვე ახალცადა დედამიწაზე ესენი არ აღმოჩნდებიან სხვაგან იქნებიან ეს ვიდრე სანამ ეს სამყარო არსებობს ხო და ეს თუ არ დავიჯერეთ აბა ახლა ამას წმენა რას დაუკავშირო მე რაღაცა ბუქნაობას რაღაცა ციტატების მოყოლას და რა არის ბრწმენა არ მაძლევს აი ეს ემპირიული სამყარო ხილული სამყარო მის წმენას ეს მარადიულად იქნება კი იძახიან ამას რომ ეს დედამიწას უნდა გაუფრთხილდეს ეს მარადიულია არავის არ შეუქმნია ეს თავის თავადია მაგრამ ამის რწმენა არ მაქვს და რა ვქნა არ იძლევა ამას თანამედროვე ფიზიკაც არ მაძლევს იმის საშუალებას რომ ეს მე დავიჯერო იმიტომ რომ ფიზიკაც ადასტურებს იმას რაც ბიბლიაში წერია რომ ეს არისო შეიქმნა და დასასრული ძარის მოცემული ბიბლიაში. ამას ადასტურებს თანამედროვე ფიზიკოსები, ძალიან ძლიერი ტიპები, რომლებიც ისე არიან მივიწყებული და ადამიანი უფრო მიცემულია ამ ჭამეს ვით რო გაატარე. ხო და ეძებენ კიდე უკუდავების საშუალებებს, მედიცინა, ფული იყრება ოხრად. ერთმანეთს იმიტომ სპობენ, რომ დედამიწას არაფერი არ ვავნოთ. დედამიწა გადავარჩინოთ, დედამიწის ვინც ემტერება გავანადგუროთ თუნდაც ადამიანი, ცხოველები, ყველაფერი. სულ კლიმატი დავიცვათ, კლიმატური პირობები სწავს. აი არა, ებრე, რა, სულ სისულელეები არის ესა. ყველაფერი ანტიბიბლიურია. მაგრამ რამეს რა, მაინც მიდის ადამიანი, რამდენი თაობა წავიდა. აი დღესაც რამდენი ტოვებს დედამიწას. ამდენი ტოვებს, ამას არ იძახიან. ხო, აი ყოველ წამში გადიან, შემოდიან. ესე იგი, ბევრი შემოდეს, ნაკლები გადის. ეს ყოველ წამში რიცხველი არის ინტერნეტში, შედით ნახეთ რა კარგად არის გაკეთებული. და მაგ საათზე ძალიან ადვილია. ყველა ინტერნეტშია ჩართული, იბადება ადამიანი შედის, გარდაიცვლება შედის და ამას აჩვენებს რიცხველი. გაოცნებით რა სწრაფად იცვლება, იცით? სხვადასხვა ქვეყნებში და პლანეტის. და ფანტასტიკაა ეს რა და ჩვენ კიდე როგორ არის გამყარებული რაღაცა თეორიით, იმის დამხედით, რომელ ქვეყანაში დავიბადეთ, ის თეორია შემოგტენეს და ამ თეორიების დაპირისპირება არის, შეხედულებების დაპირისპირება არის, სამშობლოს გარკვეული სულელური გაგებები გვაქვს და ერთმანეთს ვებძვით სამშობლოს დასაცავად. ვიხოცებით დედამიწის რაღაცა გადასარჩენად და არ არის სისულელე?
დედამიწას აზრი არ აქვს თუ ადამიანი არ იქნა. ეს აერგვარი სახლი აშენ და გამიგეთ. ესე იგი, ჰაერში გამოკიდებული კი არ იყო, ჯერ ადამი კი არ შექმნა ღმერთმა. ჯერ მოამზადა ადგილი ადამიანისთვის. ეგრე არა ვართ ცხოვრებაშიც, სახლს ვაშენებთ და მერე შევდივართ. ასევე სახლი დედამიწა ღმერთმა ყველა იმით კანონებს, ყველა ინფორმაცია გაუშვა და მერე უცებ მეექვსე დღეს ადამი. მეშვიდე დღეს გასრულებულია ყველაფერი. ახეთ რა ფანტასტიკა და თავად ადამიანს არ იცის როგორ აღმოჩნდა ამ სახლში დედამიწა, როქვია, სადაც პრობლემა მას არ ქონია. არ ჩაცმის, არ დახურვის, არ ჭამის. აბსოლუტურად. როცა დაშორდა ღმერთს, პრობლემები წამოიკიდა და ნელ-ნელა უფრო გაჭირდა, გაძლიერდა ცხოვრება და დღეს ვიმყოფებით ისეთ ეპოქაში, ისეთი გართულებულია ცხოვრება, ის მაგროდო გავამარტივოთ, ყველაფერი გაართულეს. და აღარ ყოფნით რავი სტრესები გვაქვს რა, ათასნაირი გვიცვლიან ამ სისტემებს, ამ რაღაცა მოდელებს, ამ რაღაცა მოკლედ დავიღალეთ რა ამ რაღაცეებით, ნო. არ შეიძლება უბრალოდ სადაც ცხოვრება, ეს სისტემაა ისეთი, საფინანსო აიღოთ ბანკი, მე მიჯაჭული ვარ ამ მობილურზე ბანკთან, იმასთან, იქ ჰაკერებია, იქ მოკპარავენ რაღაცას, იქ ვიღაცა ბანკთან, ახალი სამუშაოები გაჩნდა სულელური. მოკლედ ადამიანი დასტრესილია რა. არადარა ბედნიერი იყო ადრე საგან წარღვნამდე და შემდეგ უფრო აი ლაღი და ბუნებრივი ნატურალური ცხოვრება უფრო მაგარია, ხო? ლათინური სიტყვა ნატურა ქართულად ბუნებაა. ბერძნულიდან არის, თარგმნა ფიზის რო ქვია, ფიზის. ხო, ბუნება. მართლაც რა კარგია, ხო? ბუნებასთან შერწყმული იყო ადამიანის, მისი სახლი კარგი იყო, მისი ეკოსისტემა იყო იდეალური ედენის ბაღში. წარღვნამდელიც იდეალური, არც თოვლი, არც წვიმა, არც ქარაშოტები, არც მიწისძვრებია. კონტინენტები არ არის და ერთიანია დედამიწა მთლიანად გამიგეთ. რა მოხდა ესეთ? ყველაფერი ეს მეცნიერებამ ვერ დაადგინა, ვერ მიაგნო, მაგრამ ბიბლია გვეუბნება და ბიბლიას კიდე ადამიანი არ იღებს როგორც მეცნიერულ ნაწარმოებს. მეცნიერულ ტვინი აქვს 21 საუკუნის ხალხს. და მეცნიერს როგორ შეიძლება ხა ღმერთი არის, რა საათი როგორ ასლაპარაკობ, არაფერი. გადასარევი ამ რა არის, როგორ გავჩდი კაცო, რა რას მაძლევი? რაიმეც მაძლევ, მე ვერ გავიგე, რო გარდავიცვალო, რაიმეც მაძლევ. მე გავქრები რა, ეს გავქრობა რა, თუ გავქრები რაღაც მინდა ეს რაღაცეები. ხო, არ ვიცი რა, სისულელეებია, ხო. და ვართ ამ გაუგებრობაში, კიდე კაი ამ გაუგებრობაში ღმერთმა არ დატოვა ადამიანი და აღარ არის ეგენი მოყვება თანამგზავრად, სადაც ღმერთი ამ ეგენით გველაპარაკება და თუ ეხლა არ გეცხადება, ღმერთი ყველა ერთვენია დღეს ყველა შეხვდებით. კეთილი. ხო, უკვე და გადაცდა დროს მე მგონი და დაგღალეთ, ხო? ნამეტანი არ გადავიწვეთ, იმიტომ რომ ხვალაც ამ კვირის არის და ხვალინდელი დღეც მე მგონი ღმერთი გაგვითენებს როგორ იქნება ისე და ეს დღეც მასზე მეტად მასზე ვიფიქრეთ და მასზე მისით დავკავდით გაცილებით ჯობი ესე და ამ გაუსაძლეს ცხოვრებას გადაგვატანებს გამიგეთ და მე ან სიხალისე არ უნდა მოვაკლოს და არც მოვიკლოთ ერთმანეთის მიმართ და წავახალისოთ ერთმანეთი სხვა რა შეგვიძლია რა და რაც ვისაუბრეთ გავიაზროთ რა საკუთარ თავსთან უნდა რომ განმარტოდება და მეტად გაიაზროს მეტად კრიტიკული იყოს ხო მე გუშინაც ვთქვი რომ რადიკალური ვიქნები ბოლომდე ძირითადი პრინციპების დამცველი ვიქნები ბოლომდე, რომ ძირითადი და ასე ვიქნები არ შევიცვლი კრიტიკული მიდგომა სამყაროს მიმართ. საზოგადოებას არასოდეს არ გავხდები ლიბერალი არცეთ საკითხში. არაყვევი არცეთ იმას. ეს უნდა არ უნდა ადამიანს მიიღოს, არ მიიღოს, სულ არ მაინტერესებს. და არანაირად ჩემთვის საგინებელი სიტყვა არის, რომ მითხრასვინება დოდონაკიზე ამ თქვა სახში, ეს რადიკალური მიდგომაა. მე ეს ხება თავი ვერ ვიცოდეთ. გამიხარდა. აბა ის მინდა ახლა ამან შემაკუცო თქვას ლიბერალი ვარ არა. ან კიდე რა არის ტერმინები? ან ტერმინები რა? რას ქვია რადიკალური? რა ამიხსენი რა არის რადიკალური? შეშეურიო რაღაცები. ღმერთი არის და დიქტატურაც ჩემთვის მისაღები არის ღმერთიდან ტერმინები. დიქტატურული წყობა ჩემთვის ქრისტიანული ის არის წყობა და ეს დემოკრატია ჩემთვის არის სატანური. ნებისმიერი ეს დემოკრატია. ბიბლიიდან ვლაპარაკობ. მაგრამ კი არ ვეჩხვებები არ არის და კი არ გამომდივარ დიქტატორ ავირჩიოთ ვინ? ათეისტი დიქტატორი მტერს არ უსურვებ. ათმინე დებილი. ხო, მაგრამ დიქტატორი რომელიც სიკეთით სავსეა, ღვთისმოსავია, ღმერთის მოყვარულია, ასეთი რომ მითითებას მაძლევს, კანონებს რო ესა რა თქმა უნდა მისაღებია ჩემთვის. რა თქმა უნდა ბოთე ხალხის რაღაცა დემოკრატია პარლამენტში 150 დებილი როზის უღმერთოები და აყანობენ თავიდან ბოლომდე, ეს არის კარგი?
და ჯოგი რომელიც არაფერი არის ეს ხან ერთს იჩებს, ხან მეორეს იჩებს კი არა არჩევინებენ. მოუსმენს, ოჰ ეს კაი კაცია წავედით მეცოდ. უი ამან ეს დამპირდა. და ეს არის ნორმალური ქვეყანა? იმიტომ არის ახეთ რა ხდება ამ დროს. ვითომ შიგნით დემოკრატია, მაგრამ ამ დემოკრატიას დიქტატორი ყავს გარეთან. ვითომ დიქტატურას ებრძვით, მაგრამ თქვენი დიქტატორები დასავლეთელები არიან და რუსები. ორი დიქტატორი ყავს საქართველოს როგორც სახელმწიფოს. და არანაირი დემოკრატია მანდ არ არის და არც იქნება დემოკრატია. ეს ცარიელი სულელური სიტყვა ბერძნული სივრციდან წამოღებული. ხალხის ძალაუფლება რა არის? არანაირი რაღაცა დიპლომებით შეიარაღებული ხალხი მოვა სათავეში და გაინაწილეს ძალაუფლება. დემოკრატია ნეგატიური გაგები ძალაუფლების გადანაწილება და ვეღარ გაძღარა ამდენი ხალხი ამ სიმდიდრეს და ჩვენ კიდე ძვლებს გვიყრიან. რაჯანდაბად მინდა არ ჯობია ერთი კაცი იყოს სათავეში? ხო, ერთი კაცის გაძღომა უფრო ადვილია, ვიდრე ამდენი ყრუ ხალხი გადახა ვეღარ გაძღნენ ამდენ დაჩებით, ამ რა იახტებით, ამ სოფლებში აი კრეტინიზმია თავიდან ბოლომდე. აი რა მოგვიტანა ჩვენ უღმერთობამ, ამ სულელურმა დემოკრატიამ. ამ პარტიებმა დემოკრატიული, რესპუბლიკური, კონსერვატიული, ასა კრეტინობა ესა. ამიტომ კიდე ვიმეორებ, მე არა ვარ მომხრე არც დემოკრატიისა, ეს არაბიბლიურია ჩემი ახლა მარწმენით. მე დიქტატორის მომხრე ვარ და დიქტატორი ღმერთია და ღმერთთან დაახლოებული ადამიანის სათავეში მირჩევნია იყოს დიქტატორი. მიმთითებელი. სიტყვა სიტყვით ეგა დიქტატი. კარნახი. რუსებსაც აქვს დიქტატორი, ესე დიქტანტ. წერა დიქტანტ, გიკარნახებ ჩაწერე. ხო და ღმერთი რო კარნახობდა აブラამს, რო იქცეოდა, ისე კარგად იყო. როცა შეეშვა და აღარ კარნახობდა და არ დაელოდა, ცოლის დიქტანტით რა გააკეთა? აი კიდე ჭირი. ასე რომ გასაგებია. გასაგებია, მისაგებია. კარგი, დიდი მადლობა და დაგემშვიდობებით აბაკარებთ.